Vai, mă ver că vicone poți și caș vrea ce kitva. Na pati e ce bi pasofot. Iar kismet? Mă mi-ndo da să scolo clubtan dacăvșirebit, clubi șeknăsta dacăvșirebit mocodrili qavi treningze da. Iar ti aftorat axar chemosuli, ke. A, madloba. Madloba. Ki fata. Colegii mei, primul rând, și mogesalme, biciam, telobas, dam, șuidobas, ghisurept, ძალიან გთხოვთ, microfonii, გამოვთოთ, va controla, ჩვენი microfonii, დღევანდელი ჩვენი შეხვედრის შესახებ ჯგუფში დავდეთ პოსტი და წინასწარ გაგაფრთხილეთ რომ შეხვედრა იქნებოდა სასკოლო კლუბების შეხვედრასთან დაკავშირებით რეკომენდაციების მოცემა იქნება ესე ჩვენი კოლეგისგან რომელიც მოღვაწეობს იმერეთში მამია ფანცულაია სახელობის წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ ფარცხანაყანევის მეორე საჯარო სკოლაში ქალბატონი ხათუნასვანაძე არის მათემატიკის წამყვანი მასწავლებელი, ძალიან ბევრ პროექტებში მონაწილეობს, არის აქტიური მასწავლებელი და აქვს საკმაოდ გამოცდილება, ურთიერთობს უცხო ენოვან სპეციალისტებთან და მიხარია რომ ერთ-ერთი წარმატებული მასწავლებელი არის და დღეს ქალბატონი ხათუნა შემოგთავაზებს თავის გამოცდილებას გაგვიზიარებს და რეკომენდაციებს აი სასკოლო კლუბებთან დაკავშირებით. გისმენთ ქალბატონო ხათუნა. ნატალია, მადლობა წარგენისთვის. მადლობა თქვენს ჯგუფს, რომელმაც ძალიან ბევრ მასწავლებელს დაეხმარა. ჩემი გაცნობა ჯგუფს არ ჭირდება მასწავლებლებს, თქვენ ჯგუფის გაცნობა. მე ერთ დავამატებ, რომ მე ცხოვრობ ფარცხანაყანებში, ჩემი მშობლიური სკოლა არის მეორე საჯარო სკოლა, მაგრამ ასევე მოღვაწეობ მეორე სკოლაში, ფარცხანაყანების ნომერ პირველ საჯარო სკოლაში. ანუ ორი სკოლიდან ვარ წარმომადგენელი. Და უკვე 93 წლიდან სკოლაში ვმუშაობ, 19 წელი შემისრულდა ჩემს მშობლიურ სკოლაში და რა ვიცი, ბევრი რამ შევიძინე ამ სკოლიდან, მეორე სკოლიდანაც კიდე მინდა უთხრა მასწავლებლებს, რომ თუ ვინმე შესაძლებლობა გექნებათ, რომ პარალელურად სხვა სკოლაში იმუშაოთ, არ შეშინდეთ, იმიტომ რომ იქ სხვა გამოწვევებია, უფრო სხვა გამოცდილება არის. Su სხვაგვარად დამანახა ყველაფერი მეორე სკოლაში მუშაობამ და ორივე სკოლაში კომფორტულად ვგრძნობ თავს. Ну, დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი, ყველა მიცით, რომ არის ეს ჩემი პედაგოგიური პრაქტიკის გამოცდილება. Მე ახლა ბევრი თქვენგანს აქვთ ეს გამოცდილება, ბევრი თქვენგანი არის შეიძლება სკოლის ხელმძღვანელია, დამრიგებელია. Და გექნებათ ანუ სასკოლო კლუბის გამოცდილება, მაგრამ მე მხოლოდ ჩემ გამოცდილებას გეტყვით, ჩემი სკოლებიდან გამომდინარე და გაგიზიარებთ, ანუ ურთიერთ თანამშრომლობითი გარემო შევქმნათ. Ეხლა მე გაგაცნობთ რამოდენიმე რეკომენდაციას, რაც დაგჭირდება სასკოლო კლუბის შესაქმნელად. თქვენ ალბათ ყველა მიცით, რომ სასკოლო საგანმანათლებლო ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ისა საკლუბო მუშაობა მნიშვნელოვანი და მე თავაზობთ ზოგად მითითებებს. ასევე კიდევ კლუბური მუშაობა ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი ფორმატი ითვლება წინსვლისთვის. კლუბის ხელმძღვანელობა პედაგოგიკის პროფესიულ პორტფოლიოში ერთ-ერთი გამორჩეული ფურცელია და ნათლად ასახავს მასწავლებლის არასაგაკვეთილო პროფესიულ საქმიანობას. Ехла гавазиареб. Კი ბატონო. Შეკითხვებისთვის ბოლოს უკვე როცა პრეზენტაცია დამთავრდება, შემდეგ შემოვინახოთ შეკითხვებისთვის და ინტერაქციისთვის და თუ ვინმე მსგავსი გამოცდილება ექნება, რა თქმა უნდა, აი ბოლოსთვის ერთმანეთს გაუზიაროთ ეს შთაბეჭდილებები და გამოცდილება. Მადლობა ხათუნა, კი გაზიაროთ. ალბათ, ხო? კი, კი, ჩანს. Ну, ეხლა მე თქვენ ესა გავაზიარე, ну, მათემატიკის კლუბის მაგალითზე, მაგრამ თქვენ ნებისმიერ შეგიძლიათ ეს თქვენსაგანს მოარგოთ
საგნის გარდა არსებობს სხვადასხვა კლუბები, მაგალითად მკითხველთა კლუბი, მუსიკის კლუბი, ნუ დამრიგებლებს შეუძლიათ სხვადასხვა სახის კლუბები შექმნას, მაგრამ მე ერთი კონკრეტული ჩემი საგნიდან გამომდინარე მათემატიკის კლუბის მაგალითს წარმოგიდგენთ. როდესაც კლუბში მუშაობას, კლუბის მუშაობას ვიწყებთ, აუცილებლად უნდა მივუთითოთ სახელწოდება. Клубс უნდა შეურჩიოთ სახელწოდება. Ну, სახელწოდება მოკლე უნდა იყოს აუცილებლად, არ არის ახლა ძელი და მოკლე და კონკრეტებული უნდა იყოს ეს სახელწოდება. Და ასევე უნდა ჰქონდეს მითითებული სპეციალურად ახლა ჩამოქებული მაქვს ის ადგილები. Რაც შემდეგ თქვენ სკოლაზე, თქვენს კლასზე იქნება მორგებული. Სკოლის ოფიციალური სახელწოდებაც უნდა ჰქონდეს. Da, ik წერთ, რომ სკოლაში ჩამოყალიბდა კლუბი თავის სახელწოდებით. Რომლის მიზანია შემოქმედებითი, ინდივიდუალური, მოტივაციური, კულტურული, კოგნიტური, ემოციური, ფსიქომოტორული, ენობრივი ჩვევების განვითარება მოსწავლეებში. Ну, ამას ამ ჩამონათვალს თქვენ შეიძლება ამ ჩამონათვალში რაღაცეები შეამციროთ, რაღაცეები დაამატოთ, ანუ თქვენზე მორგებულად გააკეთოთ. Ასევე კლუბური მუშაობა მოსწავლეებისათვის ვიცით ჩვენ რომ არის ინტერაქტიული გარემო. Ანუ მოსწავლეებს აქ საშუალება ეძლევათ სხვადასხვა დავალებების, აქტივობების შესრულების და ეფექტურად გადალახონ არსებული ბარიერები. Ალბათ ყველას ყავთ ისეთი მოსწავლე, რომელიც უფრო ზოგჯერ ჩაკეტილია სოციუმთან ურთიერთობა, უჭირს, მაგრამ ჩვენ ეს მოსწავლეები შეიძლება ამ საკლუბო ამ კლუბში ჩავრთოთ და ამ ურთიერთობებში უფრო და უფრო გაიხსნას. Აი ეს არის კლუბის მიზანიც. Ასევე, როდესაც კლუბის ჩამოყალიბებას ვგეგმავთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ზოგადი დებულება. Ანუ როგორ ვაარსებთ კლუბს, რის ბაზაზე ვაარსებთ? Ну, კლუბი ახლა იმდენი კლუბი არსებობს სხვადასხვა ემისი, მაგრამ ჩვენ ვააკეთებთ კლუბს სკოლის ბაზაზე. Და კლუბში თავმოყრილი უნდა იყოს საერთო ინტერესებისა და მისწრაფებების მქონე მოსწავლეები. სადაც იწყება ასევე უნდა ჰქონდეს მოცემული კლუბში მუშაობის დაწყების დრო, ანუ რიცხვი საიდანაც ვიწყებთ კლუბურ მუშაობას. კლუბში მუშაობა წარიმართება ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონისა და ეროვნული სასწავლო გეგმის გათვალისწინებით. Ანუ, როდესაც კლუბის შექმნას ვიწყებთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმა. ხმა ხო ისმის შემოადგენა. Ასევე თავში როგორც აღნიშნეთ, კლუბს აქვს სახელწოდება, ასევე კლუბს აქვს წესდება. Თავის შემდეგში გავეცნობით და კლუბი უნდა განთავსდეს სოციალურ ქსელში. Ასევე შეგიძლიათ კლუბი განათავსოთ თქვენს ბლოგზე, რომელიც თქვენ გაქვს შექმნილი. Клубс აუცილებლად უნდა ქონდეს თავისი მისამართი, ელექტრონული ფოსტა და ტელეფონი. Ანუ შემდეგში თუ რატო უნდა ქონდეს ან ფოსტა ან ტელეფონი, შემდეგში ნელ-ნელა უფრო გავერკვევით და ვიცით კიდევაც ძალიან ბევრმა. Ასევე სანამ ჩვენ კლუბს დავაარსებთ, დაარსების იდეა აქვს თავის კლუბს, ხო? რაღაცის გამო ვაკეთებ მე ამ კლუბს. Ალბათ ყველა სკოლაში, როდესაც რაღაცა ახალი გვინდა, ჩვენ კათედრაზე ვათანხმებთ, ხო? მერე კათედრასთან ერთად, როდესაც რაღაცას მოვითათვირებთ, შემდეგ დირექციასთან, ან სასწავლო ნაწილთან გვაქვს კონსულტაციები. აუცილებლად უნდა ჩავაყენოთ საქმის კურსში ჩვენ დირექციას, იცოდეს თუ რას ვაკეთებ მე ესა და ეს მასწავლებელი, ან ესა და ეს კათედრა. ეხლა რაც შეეხება დაარსების იდეას, მოსწავლეთათვის კლუბის ფარგლებში წარმოშობილი პრობლემური თუ საინტერესო საკითხების განხილვა ხდება, სხვადასხვა საგანმანათლებლო აქტივობების ორგანიზება და მოსწავლეთა პრაქტიკული და თეორიული უნარების განვითარება. ეხლა რა არის კლუბის მიზნები და ამოცანები? Ანუ წეხან თავში ვახსენეთ, რომ ჩვენ გვყავს სხვადასხვა საჭიროების მქონე მოსწავლეები,
ამისათვის ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ხო? Და კლუბში სკოლის მოსწავლეებისათვის საკუთარი თავის გამოხატვის შესაძლებლობების მიცემა უნდა ხდებოდეს. სასკოლო პროგრამების მხარდაჭერა. Ასევე ხელი უნდა შეუწყოთ მოსწავლეებში, აი მაგალითად ჩვენი საგნის პოპულარიზაციას. Მაგალითად მე ვცდილობ, რომ გავაკეთო მოსწავლეებში მათემატიკის პოპულარიზაცია. Მათ აკადემიურ წინსვლას, მათემატიკური, ლოგიკური და სააზროვნო უნარჩვევების განვითარებას. Ანუ მოგეხსენებათ, ახლა მე ჩემი საგნიდან გამომდინარე, ვიტყვი, მათემატიკა ცოტა აშინებს ზოგჯერ ხო მოსწავლეებს და ყოველთვის უნდა ვეცადოთ ისეთი აქტივობები შევთავაზოთ ამ კლუბური მუშაობის დროს ნებისმიერი საგნის წარმომადგენელმა, რომ დაინტერესოს ეს მოსწავლეები, კაუჭა იყოს ამ მოსწავლეებისთვის ეს აქტივობები. Მოსწავლეთა კვლევის, ანალიზის, ჯგუფური მუშაობისა და დისკუსიის უნარის გამოვლენა, ჩამოყალიბება და განვითარება. მიღებული ცოდნის გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Ალბათ ყველა დამეთანხმებით, როდესაც გაკვეთილსაც ვატარებთ, ყოველთვის ვცდილობთ, რომ საგაკვეთილო პროცესი ესა თუ ის ახალი თემა ყოველთვის დავაკავშიროთ ყოველდღიურ ცხოვრებას, ყოფა ცხოვრებას. Უფრო ადვილად აღიქვამენ შემდეგ მოსწავლეები ამა თუ იმ თემას. Მე მაგალითად ყოველთვის ვცდილობ და გამომდის კიდევაც, რომ ესა თუ ის თემა დაუკავშირო ყოველდღიურ ცხოვრებას. Პრეზენტაციის უნარის ჩამოყალიბება. Თუ მოსწავლე პატარაობიდან, ანუ პატარა ასაკიდან მიეჩვევა უკვე პრეზენტაციებას, ანუ ამ უნარს, მას შემდეგ ეტაპებზე ნამდვილად არ გაუჭირდება. Აი მაგალითად შეიძლება ჩვენი დროის მასწავლებლებს ცოტა, აი მაგალითად მეც დღეს ვღელავ, ხო, რაღაცა მიმყავს პრეზენტაცია, მაგრამ ეს რომ ყოველდღიურად ხდება, ხშირად ხდება, უკვე ბავშვები აღარ ნერვიულობენ და ისე კარგად აყალიბებენ და სხვა საგანთა ინტეგრაციაც ხდება აქ, სხვა საგნების უნარების განვითარებაც ხდება, როდესაც პრეზენტაციას აკეთებენ. პრობლემების გადაჭრის უნარების განვითარება, ანუ ადვილად ჭრიან შემდეგ უფრო პრობლემებს, რაღაც საკითხი მაგალითად მათემატიკაში რომ გვაქვს, გადაგვაქვს ჩვენ ყოფა ცხოვრებაში რაღაცეები და უფრო მარტივად ჭრიან ამა თუ იმ საკითხს. წვილებში ჯგუფურად, ინდივიდუალურად მიღებული მუშაობის გამოცდილება. Ანუ თავიდანვე უკვე, როდესაც მიეჩვევიან ამ თანამშრომლობით გარემოს, მერე უფრო განავრცობენ ისინი ამას და ანუ ამაში ძალიან გვეხმარება ჩვენ კლუბური მუშაობა. შემდეგი საკითხი რაც არის ახლა? ხელმძღვანელი მასწავლებლის ფუნქცია მოვალეობა. ანუ ვინ შეიძლება იყოს კლუბის ხელმძღვანელი? მაგრამ კლუბის ხელმძღვანელობამდე ჯერ გავეცნოთ, წეხან თავში ვახსენეთ, რომ აუცილებლად ვებ გვერდზე უნდა გქონდეს განთავსებული სკოლის ვებ გვერდზე. ან მე ჩვენ მაგალითად სკოლაში გვაქვს ჩვენი სკოლის ვებ გვერდი, ლინკსაც ჩაგიგდებთ შემდეგ. Და ან სოციალურ ქსელში შეიძლება თქვენ Facebook გვერდზეც ქონდეთ, ან პირად ბლოგზე განათავსოთ, სადაც შეგიძლიათ, სადაც ხელგეწიფებათ და არ შეგწყვეთ ამის გაკეთება, ზოგჯერ არის მასწავლებლებიდან და რაღაც უხერხული მას ქნის, რომ სულ სოციალურ ქსელში როგორ განვათავსო და ცოტა ერიდებათ, მაგრამ რატო ნახონ სხვებმაც? ზოგისთვის ეს არის გაზიარება, გამოცდილების გაზიარებაც არის. ზოგი ახლა იმას სხვა რაღაცას მოარგებს და თვითონ პრაქტიკაში გამოიყენებს. ზოგი მოსწავლეს უხარია მაგალითად და მშობელსაც უხარია თავის შვილის რაღაცა აქტივობებს, რომ ხედავს სოციალურ ქსელში. არ ვიცი, ეს ნუ თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ როდესაც კლუბის შექმნას დააპირებთ, ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ. კლუბის სახელწოდებაზე თავში ვისაუბრეთ. კლუბის წესდება არის აუცილებელი, კლუბის სამუშაო გეგმა, რომელიც მთელი ამის ის არის აუცილებლად უნდა ქონდეს. როგორც გაკვეთილზე შევდივარ და გვაქვს ჩვენ გაკვეთილის გეგმა დაწყებიდან ბოლომდე, ასევე უნდა ქონდეს კლუბის სამუშაო გეგმა. და აუცილებელი არის განაცხადის ფორმა კლუბში გაწევრიანების სურვილთათვის.
Ехла რა არის კლუბის წესდება? Ანუ კლუბს აუცილებლად უნდა ქონდეს საგანმანათლებლო დანიშნულება და ხასიათი. Ну, რაღაც ტაშბანდურა და იმაში აღარ უნდა გადავიზარდოთ. Ну, რაღაც ჩარჩოები არსებობს. Და უნდა ქონდეს აუცილებლად საგანმანათლებლო დანიშნულების ხასიათი. Клубში გაწევრიანების უფლება აქვს კონკრეტული სკოლის მოსწავლეებს, აგრეთვე მასწავლებლებს და მშობლებს. Მაგრამ აქ ერთი ჩასწორებაც მინდა გავაკეთო. Თუ თქვენ კლუბს აკეთებთ არა მარტო თქვენი სკოლისთვის და თუ საზოგადოდ მინდა სხვადასხვა სკოლის მასწავლებლები ან სკოლის მოსწავლეები ჩაერთოს, ნუ ამ შემთხვევაში მაშინ ამ წესდებაში თქვენ შეგიძლიათ ცვლილება შეიტანოთ. Matematikis klubis qoveli tsevri unda estrebodes sheklebebs. Klubis qvela tsevs aqs upleba sapatio mizezis gamo ar daestros klubis zogiert sheklebas. Nu khteba rodesats anavada an ragatsa. Klubis titoul tsevs aqs svadasva aktivobashi monatsileobis upleba. Klubis titoeuli tsevri valdebulia, rogots sagakvetilo protsesshi daitsvas tsesdeba aseve კლუბის მუშაობაში და წესები. ასევე კლუბის წევრობის უფლება ჩამოერთმევა იმ შემთხვევაში, თუ ის არ იცავს კლუბის წესდებას, არ შეასრულებს ან თავს არ იდებს დაკისრებულ ვალდებულებას, არ მიიღებს მონაწილეობას კლუბში განხორციელებულ აქტივობებში. ეხლა როგორ ხდება კლუბში გაწევრიანება? Și თავიდან თქვით რომ როდესაც იდეა მოგვივა, ნუ თავისთავად მასწავლებელს უნდა მოვიდეს ეს იდეა განიხილავს თავის კათედრაზე, მაგრამ მოსწავლემდეც ხომ უნდა მივიტანოთ ის და უნდა გავაცნოთ, ხო? Კლუბის წევრობა არის ნებაყოფლობითი. Უნდა ავირჩიოთ სამიზნე ჯგუფი. Ანუ სად ვაკეთებთ კლუბს, რომელ საფეხურზე, დაწყებითზე, საშუალოზე? Ან შეიძლება რაღაც კონკრეტული ისეთი ჯგუფი გავაკეთოთ, რომ ჩეული რაღაც დონეების მზაობის მიხედვით ყავდეს მოსწავლეები არჩეული. Ოღონდ ეს თავიდან უნდა იყოს დაკონკრეტებული, მოცემული. Რომ გაიგოს ადამიანმა შენ რატომ გააკეთე ეს კლუბი. Ანუ მოსწავლეთა რაოდენობა, რიცხვი უნდა იყოს, ანუ ძალიან დიდიც არ უნდა იყოს. Უნდა იყოს ისეთი რომ შევძლოთ ამ კლუბში მუშაობა ჩვენ. Კლუბის წევრობის მსურველებმა უნდა მიმართოს კლუბს და შეავსოს კლუბში გასაწევრიანებელი ანკეტა. Აუცილებლად უნდა გქონდეს ანკეტა, ან ელექტრონულად, თუ უფრო უპრიანია ჩვენთვის, ან შეგვიძლია ფორმებზე შევავსებინოთ. Კლუბის წევრობაზე თანხმობა გაიცემა კლუბის ხელმძღვანელი პედაგოგის მიერ. Клубის თითოეულ წევრს აქვს უფლება ფლობდეს ინფორმაციას კლუბის საქმიანობასთან დაკავშირებით. Ანუ წინასწარ ზოგადად უნდა გავაცნოთ, რაზე იქნება ეს კლუბი, რა საქმიანობას უკავშირდება. Клубის თითოეული წევრი ვალდებულია აქტიურად ჩაერთოს კლუბის ყველა საქმიანობაში. Და შემდეგ მოგცემთ რეკომენდაციებს სასკოლო კლუბის შესაქმნელად და შემდეგი პუნქტი. Ხო. Ანუ რამოდენიმე მოსწავლისგან შედგება ეს თქვით. Ამ კლუბის მუშაობას უძღვება მისი კურატორი მასწავლებელი, მაგრამ ეხლა შევარჩიეთ რამოდენიმე მოსწავლე, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამ მოსწავლეთაგან ერთ-ერთი, რომელიც იქნება ლიდერი. Და მთლიანად კლუბის წევრი მოსწავლეები, სადაც გვეყოლება, ან ფარული, ან პირდაპირი შერჩევის გზით, უნდა ავირჩიოთ აუცილებლად ლიდერი მოსწავლე. Შემდეგ, როდესაც ლიდერ მოსწავლეს ამ კლუბის ლიდერს ავირჩევთ, ლიდერი მოსწავლე აქტუალურად თანამშრომლებს ხელმძღვანელ მასწავლებელთან ერთად. Ანუ ყოველივე სიახლეებს აცნობს კლუბის წევრებს. Მაგალითად, მე მყავს ჩემი ლიდერი მოსწავლე, რომელიც ავირჩიეთ და ყოველთვის კონსულტაციას გადის, ასე ხომ არ ჯობია ხათუნა მასწავლებელო, ეხლა როგორ იქნება, ან მაგალითად პანდემიის პერიოდში ვერ ხვდებოდით პირისპირ და ჩვენ შემდეგ ონლაინ Teams-ის საშუალებითაც ჰქონდა რამოდენიმე კლუბური შეხვედრა. Კლუბის ლიდერი აირჩევა ერთი წლის ვადით.
ხემძღვანელი მასწავლებელი კლუბს ერთი აკადემიური წლის განმავლობაში ხემძღვანელობს. კლუბის შეხვედრები ჩატარდება ყოველი თვის. Клубის მონაწილე წევრებისა და კურატორ მასწავლებლის მიერ დათქმულ რიცხვებში. Ანუ ყოველი თვის ბოლოს, ნუ შეიძლება ჩატარდეს, ნუ ეს თქვენი გადასაწყვეტია, ზოგიერთი ჩემ სკოლაში არის მასწავლებელი, რომელიც კვირაში ერთხელ ატარებს კლუბურ შეხვედრებს, ზოგი ორ კვირაში ერთხელ. Ნუ ეს აუცილებლად თქვენ გაწერილი უნდა ჰქონდეთ წინასწარ. Клубის მუშაობის ხანძლივობა განსაზღვრულია თვეში მინიმუმ ერთხელ. დაკვეთილების შემდეგ ერთი ან მეტი საათით. მოსწავლეთა კლუბში აქტიური და წარმატებული მუშაობისთვის, ანუ მოსწავლეები, ეხლა ვინც არიან ეს მოსწავლეები, რაღაც წამახალისებელ ჯილდოებსაც უნდა ელოდნენ. მაგალითად, ჩვენ მქონდა სიგელი, სერტიფიკატი, ან მადლობის წერილი შეიძლება გაუგზავნოთ მშობელს და თუ ახლა იმის საშუალება გვაქვს და კლუბურ მუშაობაში ისეთი აქტივობა გვაქვს ჩართული, რომ რაღაც ფასიანი ჯილდოც შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ცოტა ვუფრთხილდებით ამ ნაწილს და თუ თქვენ შესაძლებლობა გაქვთ, ესეც ძალიან კარგია. მაგრამ მე მგონი სიგელი, სერტიფიკატი და მადლობის წერილიც სასკოლო კლუბის შემთხვევაში მაინც პრიანი იქნება. Და შემდეგ კლუბის მუშაობის სწავლების მეთოდიკა. Შეიძლება იყოს ინდივიდუალური, ჯგუფური, პრეზენტაცია, დისკუსია და დებატები. Მაგალითად, კლუბურ მუშაობაში მაგალითად მე მარტო ჩემ ისა მარტო მათემატიკის მასწავლებლებთანაც კი არა ვარ ჩართული. Არის შემთხვევები, როდესაც მაგალითად შევქმენი ჯგუფი მუსიკისა და ხელოვნების მასწავლებლებთან ერთად, იმიტომ რომ მინდოდა უფრო ხალისიანი ყოფილიყო ეს შეხვედრები. ათასი რამოდენიმე ღონისძიებები გავაკეთეთ ერთად, სხვადასხვა, ანუ ინტეგრირებას ვახდენ სხვადასხვა საგნებთანაც, რომ უფრო საინტერესო იყოს. Და რაც შეეხება საკლუბო მუშაობის პერიოდს. Კლუბის მუშაობა ხორციელდება პირველ მეორე სემესტრში. Ну, ეხლა მაგალითად უნდა დაწყებულიყო სექტემბრიდან ივლისის ჩათვლით. Ანუ 20, 21-22 პირობითად მიწერია. თქვენ როდესაც დაიწყებთ, ჩააწერთ იმ წლებს, რა თქმა უნდა. მასწავლებლებისა და მონაწილე კლუბების წევრები თანხდებიან საკლუბო შეხვედრის თარიღებზე. Ანუ ერთად, აუცილებლად მოსწავლეებთან ერთად უნდა შეთანხმდეთ აი ამ რიცხვებთან დაკავშირებით. საკლუბო მუშაობის პერიოდში ეტაპობრივად აიტვირთოს შეხვედრისა და აქტივობის ამსახველი ფოტო ან ვიდეო მასალა სკოლის ვებგვერდზე, ან სოციალურ ქსელში სკოლის გვერდზე, კლუბის ხელმძღვანელი მასწავლებლის პირად გვერდზე. მაგალითად, მე ახლა ჩემი სკოლის გვერდზე, აი ერთი წუთით თუ გამოჩნდა ჩემი სკოლის გვერდი მაქვს აქ. ჩანს ალბათ, ლინკსაც ჩაგიგდებთ და არის ამ ჩემი სკოლის გვერდზე არის განთავსებული. ყველას გექნებათ ახლა ეს, მე არა ვარ პირველი, ვისაც ეს მაქვს გაკეთებული და ჩაგიგდებთ ჩემი სკოლის გვერდსაც და შემდეგ შეგიძლიათ ნახოთ. აგერ ჩატში ჩავაგდებ. ცოტა რომ საქართველოს, მაგრამ არ აუშავს. Да, ასევე კიდე ეს მინდა გაჩვენოთ, ლოგო აუცილებელია თქვენი სკოლის გვერდისთვის გქონდეთ გაკეთებული ლოგო. მაგალითად, მე ლოგო დავამზადებინე ჩემს მოსწავლეს, მოსწავლეებს. თვითონ გააკეთეს მოსწავლეებმა ლოგო, აი მათი დამზადებული არის ეს ლოგო. Და სკოლის გვერდზე ჩვეულებრივად, როდესაც შევქმენი კლუბი,
ჩემი სკოლის ადმინისტრაცია, დადო გვერდზე და ამის მიხედვით შემდეგ მშობლებმა დამიკავშირდნენ და შეავსეს კლუბში გაწევრიანების განაცხადის ფორმა. და აი ამ ფორმის ერთ-ერთი მაგალითი აქ ამაქვს, ანუ განაცხადის ფორმა, ანუ ვინ არის ამ ფორმის ხელმძღვანელი, რომელი სკოლიდან და რომელი ის არის კლუბი არის და გთხოვთ გაითვალისწინოთ, ანუ ვადასტურებ რომ სურს ამა და ამ იმაში წევრობა, თარიღი და მისი ხელმოწერა. მაგრამ არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, კიდე აუცილებელი არის მშობლისგან გქონდეთ ისეთი ფორმა, სადაც მათი შვილების, ისინი ნებას დაგრთავენ თავიანთი შვილების ფოტოების განთავსებაზე. ჩვენ სკოლას ყველა მშობლიდან აქვს ნებართვა აღებული და რა თქმა უნდა ინდივიდუალურად თვითონ კლუბის კურატორ მასწავლებლებსაც აქვთ ეს ფორმა განთავსებული. ეხლა მთავარი რაც არის, კლუბის სამუშაო გეგმა. კლუბის სამუშაო გეგმა აუცილებლად უნდა გქონდეს ჩამოწერილი, კლუბის შეხვედრის განრიგი, შეხვედრის დრო, შეხვედრის საათი და ხანგრძლივობა რამდენი არის. არის ზოგჯერ, როდესაც მასწავლებლები ვერ ახერხებენ სამუშაო საათები, ანუ ორშაბათიდან ხუთშაბათამდე, პარასკევის ჩათვლით ვერ ახერხებენ შეხვედრას კლუბებთან და მე ვიცი მასწავლებელი, რომელიც შაბათ-კვირას იბარებს მოსწავლეებს. თუმცა მშობლებთან და ადმინისტრაციასთან არის შეთანხმებული. ანუ ყველაფერს ჭირდება თავიდანვე შეთანხმება. ანუ კლუბის სამუშაო გეგმაში პირველივე შეხვედრაზე წერხან თქვი, რომ აუცილებელი გასაკეთებელი არის, რომ საორგანიზაციო საკითხები მოგვარდეს, კლუბის სახელწოდება, ერთად უნდა აირჩიოთ მოსწავლეებთან ერთად, გერბი, ლიდერის დამტკიცება და თვითონ სამუშაო გეგმასაც ვამტკიცებთ ჩვენს მოსწავლეებთან ერთად. და მინდა გითხრათ, რომ როდესაც სამუშაო გეგმას გეგმავთ, ну შეიძლება რაღაც იდეა ჩვენც გვაქვს, მაგრამ მოსწავლეებისგან ისეთი კარგი იდეები მოდის, ისეთი კარგი სიახლეები უფრო და უფრო სახალისო, სააზროვნო ისინი უნდათ, ანუ შეხვედრები. მაგალითად, ჩვენ სკოლაში გქონდა გაკეთებული პირიცხვის დღე. ამ კლუბური სამუშაოებიდან ერთ-ერთი აქტივობა იყო, მაგრამ ამ პირიცხვის დაბადების დღეს, ისა დღის ღონისძიებაში აქტიურად ჩაერთო მუსიკის და ხელოვნების მასწავლებლები და იმდენად სახალისო იყო და იმდენად კარგი იყო, ძალიან მოეწონა ჩვენს მოსწავლეებს და მინდა ახლა განახოთ ში ერთ-ერთი ამ პის ჩაგიგდოთ ჩემი ლინკი. ანუ აგერა მაქვს და ჩაგიგდებთ ახლა. ისე გავალამაზეთ ეს პის დღესასწაული, ტორტიც გააკეთა ხელოვნების მასწავლებელმა. და შემდეგ თუ ნახავთ, ძალიან მადლობელი დაგრჩებით. მე ხლა ვეჩავარდე. და შემდეგ შეგიძლიათ დათვალიეროთ. ანუ კიდე კლუბის ფარგლებში შეგიძლიათ მოიწვიოთ. მაგალითად, მე მყავდა ჯერ კიდე 2014 წელში მოწვეული მათემატიკოსი ბატონი გურამ ბერიშვილი, თუ ვინმე იცნობთ.
ერთ-ერთი კომოროვოს სკოლის დამაარსებელი და სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ჩემი სოფლის ფართხანაყალების მეოთხე საჯაროდან და პირველი საჯაროდან მაშინ ყავდა მოწვეული მასწავლებლები და მოსწავლეები, ალბათ ქალბატონ ფატის და იზაბელას ახსოვს ის დრო, როდესაც მოვიწვიეთ ბატონი გურამი, ეხლა აც გარდაცვლილი, მართლაც კარგი ადამიანი. Ეხლა კიდევ შეგიძლიათ კლუბის ფარგლებში მე თვითონ მაგალითად მქონდა გაკეთებული ასეთი რაღაცა ჩემი სკოლის პირველი საჯაროდანაც და მეორე საჯაროდან ჩემი სკოლის მოსწავლეები მყავდა ამერიკის ერთ-ერთ სკოლასთან, რამოდენიმეჯერ ჰქონდა შეხვედრა, ონლაინ შეხვედრა ჰქონდა დაგეგმილი, ბავშვებმა თავიანთი მოსაზრებები გაუზიარეს, შეკითხვები ჰქონდათ, რამოდენიმე ერთმანეთი გაიცნო. ეხლა კი მე მათემატიკის მასწავლებელი ვარ, ნუ ინგლისური კარგად არ ვიცი, ამისათვის ჩავრთე ჩემი ინგლისურის მასწავლებელი, რომელიც მეხმარება და ძალიან დამეხმარა, თუმცა ბავშვებმა ძალიან კარგად იციან უკვე ინგლისური ენა. ისეთი საინტერესო შეხვედრები ჰქონდა, სამი შეხვედრა ჰქონდა ამ სკოლასთან. Და გაგიკვირდებათ და აქტივობები, რაც ჩვენმა მოსწავლებმა იმათუთხრეს, თითქმის დაედარა ერთმანეთს და ძალიან გახარებულები იყვნენ. Ну, ახლა შეიძლება რაღაცებში იმათთან ვერ მივიდეთ ჩვენ, მაგრამ რაც თვითონ სასწავლო გარემოს შეეხებოდა, ჩვენ მოსწავლეები აღთოვანებული დარჩნენ, რომ ამ მასწავლებელო ამას ჩვენ ხო ვაკეთებთ, ამას ჩვენ ხო ვაკეთებთ და მეც ძალიან გახარებული ვიყავი. Ჩემი პრეზენტაცია დასასრულს მიუახლოვდა. Ანუ ჩამოთვლილი ღონისძიებები, ანუ ვიქტორინები შეგიძლიათ გააკეთოთ. Მე თქვენ ახლა თუ დაგჭირდებათ შემდეგ ვინმეს ჩემი, ანუ გაზიარება თუ რაები მაქვს დაგეგმილი, რა აქტივობები მაქვს, გაგიზიარებთ ინდივიდუალურადაც, ჩაგიგდებთ, აქ შემიძლია ჩატში ჩავაგდო. Და ამ ჩამოთვლილ ღონისძიებებში თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენთვის უფრო მოსახერხებელი აქტივობები. აუცილებლად კარგი იქნება თუ გააკეთებთ კედლის გაზეთს ან ელექტრონულ გაზეთის მომზადება, მაგალითად მუსიკის შესახებ, ხელოვნების შესახებ, ან მათემატიკის, სხვადასხვა ტიპის კონკურსებს თუ გააკეთებ, სხვადასხვა ღონისძიებებზე დასწრება თუ გექნებათ. Ანუ ესა კიდე მშობლებისთვის არის, რომელსაც მშობლებს უგზავნით, რომ გაეცნონ თუ რა გეგმები, რა სამუშაოები მიმდინარეობს და წეხან გითხარით, რომ აუცილებელი არის კლუბის მუშაობის ამსახველი ფოტომასალისთვის მშობლების თანხმობა. ეს არის სულ რაც მე თქვენთვის მინდოდა გადმომეცა. Ехла, висац ра шекитхва гакт, ту райме шекитхва гагичтат. Мне ძალიან ჩემი ხმამენ კონი გაურებით ისმის. Кагат ისმის, კარგად. Хатуна презентация чахсен, იმიტომ რომ ორჯერი ჩანს ეკრანზე, ანუ თქვენი პრეზენტაციაც. Да, გაზიარებული ეკრანის, კი, მადლობა. Საინტერესოდ იყო წარმოდგენილი კლუბური მუშაობის შესახებ ყველა ინფორმაცია, მე მგონი არც არაფერი არ გამოგვჩენია. Ну, კოლეგებს ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ხათუნა აღნიშნა, გამოცდილება ექნებათ. Ანუ მათგანაც ვიუჟებ. კი ბატონო, აი განსხვავებული რა იყო, რასთან დაკავშირებით გაგიჩნდათ შეკითხვები, მოდი ახლა გამოვიყენოთ ხელისაწევის ფუნქცია და მიუყვეთ, კი უკვე აწეული აქვთ ხელი კოლეგებს. ქალბატონი, ნუნუ არის პირველი. რაღაცა ჩაჩავებს ხო? ისმის. ქალბატონი ნუნუ, კი, გისმენთ. ქალბატონო ნუნუ, დანარჩენებმა მიკროფონები გამორთეთ, მე ყველას დაურთე მიკროფონები, თუმცა შემიძლია გამორთო და ეტაპობრივად ჩაურთოთ მე და ქალბატონმა მზია. მაგრამ ამ ეტაპზე დავტოვებ ყველას მიკროფონს ჩართულს. Ну, ქალბატონო ნუნუ, ჩართეთ მიკროფონი. ნატო, ჩემთან ძალიან წყვეტილად ისმის ხმა და შენთანაც ასეა? Are, კარგად ისმის. ალბათ შეიძლება 1-2 სიტყვა გქვა? Алло. Исмент, გისმენთ? Მოგესალმებით, Წალკის რაიონიდან, სოფელი საბეჭისის საჯარო სკოლა.
6 წელია თითქმის გვაქვს ჩამოყალიბებული გეოგრაფიის კლუბი. Ძალიან ბევრი სიახლეები შეიძლება გავაცნოთ ბავშვებს კლასგარეშე მათაც ვატარებ. Computerul de informații, geografiul sa interesează informații, da, mehla, mi-a dat amatoa cu bralo de tirame tu șeizleba. Clubul nu șau, dar sunt dacă au și rebi. Tratcma, unde am șau, rebi, ușiun, da, econor, cu inași, ertelt ardeva, logo sunda condes, ket discazete psacua, ketep, trat geografiul pacte ceheba, da, neore semestri. Guaps aseti onisteba dagegmuli qoveli tslis meore semestri kluburi mushaobis gantvirtvis miznit vaketebt er dges gantvirtvis dge moguaks patara isa namtsvari qava titon imashvebian bavshebi chai samzadeben tavisi kheli miartmeven bavshebs ai es kulturats uqalibdebat kholme chamouqalibdebat bavshebs da pandemiis ros iqo chota rtuli eksakitkhi tumtsa ekhla qolam vitit ro skola arari ro ari khemsebodet am tsel sarsofitaredia ekhla vemzadebit ai meure qirashi unda khondes da zalyan sakhaliso bavshebistvis tu ai tkentvis misagebia es kulturis gadis da khimiashi chelba magram es khobisiebo Marto ეხლა ჩაისმა და რამე არ არის. Ამ დღისთვის მათ აქვთ მომზადებული ინდივიდუალურად ყველაზე საინტერესო გეოგრაფიული ფაქტები, მოვლენები და აი ამას თამბურიარე ფანჩაის მიირთმევენ და ძალიან სახალისო და საინტერესო ტარდება ეს და თუ და გაინტერესდება. Ninele, chiar am spus, ninele, rodesați treningi, tardeba, piris piri treningi, da, ce-o da, didi, hniania, este treningi, șuale, ci ce-o în guau, sa se rupcă, haui smirt, mă vis sa șuale, ba, ho treningi, visul e lobistros, ki ce-o da, am pandemia, mes, radhuam, da, tardeba, da, piris piri și hvedrebi, da, pandemia, iscam. Dan cam om din are recomandăție, birat cum am dat unde gavi toale sine, tu mi-am șuenieri s-ar izracuia, ertertii actii obase, rot că tu proda ahlo, ipsa, o proda citro, o tiro, o tiro, o tiro, Harvezat modis khma, harvezia khmis. Dia khatuna gismet. Isa incidenti iqo tortsan dakavshirebit, rodesat pis dghe iqo, saiubileo dghe, icit albat matematikosebi bevri khat. Anu iqo puspusi skolashi iqo da torts vaketebt, ragatsiebs vaketebt da ert-erti tanamshromeli kitkulobs, rogor torts aketebt da am dros torti iqo damzadebuli figurebisgan. Nahaut rechavak de emgoni aktak i nahaut da qela iqo gakvirvebuli nan chem khelonebis masavlebeltan ertad is simgherat miuzgvenit tortits gamovutskvet anu figurebit da zalyan kargi iqo sakhaliso iqo chota matematika is ets sagania da ashilebs mosavlebs amito gvinda ro khali ragats si khalise shevitanot da სხვა საგნებთან, როდესაც ინტეგრირება ხდება, უფრო კარგი არის ჩემის აზრით. Пирамиდის ნამცხვარი გამოვაცხოთ. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონი ნანა იწევს ხელს. წიწვაში. ჩართეთ მიკროფონი. ქალბატონო ნანა. Კი ბატონო, მოგესალმებით კოლეგებო, მართლაც საინტერესო თემაზეა საუბარი, იმიტომ რომ ჩემს წინ გამოსვლელ კოლეგებს და ქალბატონო ხათუნა გიდასტურებთ, რომ კლუბური მუშაობა ცოტა სხვაგვარად ახალისებს, იმიტომ რომ 1996 წლიდან მაქვს კლუბები, ყველა სამსახურში, სადაც კი მივედი, ყველგან კლუბები ჩამოვაყალიბე. Da, მეხუთე სკოლაში ამ წუთას ორ კლუბს ხელმძღვანელობ. Ერთი ეს არის ჩემივე დაფუძნებული 7 წლის წინ მოგზაურთა კლუბი ჰორიზონტი. Გვაქვს Facebook გვერდი საკუთარი, გვაქვს YouTube გვერდი საკუთარი და ბავშვები თვითონ თავიანთ ღონისძიებებს ვიდეოგოლებს აკეთებენ და დებენ და მეორე ეს არის დებატები უკეთესი განათლებისთვის, იცით ეს პატარკაცეშვილის ფონდი და ჩვენ აქ გამარჯვებულები ვართ შიდა ქართლში და ეს ჩემი მოსწავლე არის ამერიკაში ახლა გამარჯვებული წასული. Გიდასტურებთ, მართლაც საინტერესოა. Მიუხედავად იმისა, რომ მასწავლებლისგან მოითხოვს კიდე დამატებით შრომას, აი ეს სიამოვნება
უკუგების რაც არის და წინსვლას რო ხედა შენი მოსწავლეების ეს არის ყველაზე დიდი სტიმული. Მე ერთი ალბათ ქალბატონო ხათუნა მე გეოგრაფიის სპეციალისტი ვარ და ტურიზმის და ალბათ ყველა საგნიანში ჩამოყალიბებულ კლუბებს აქვთ თავისი სპეციფიკა ჩვენ მათ კი უძღვებით, იმიტომ რომ აი მე ვიწერდი ახლა რაღაც ისეთებს, რომელიც თქვენთვის აქტუალურია. თქვენ ბრძანეთ, რომ თქვენ კლუბში, ასე ვთქვათ, ლიმიტირებულია მოსწავლეთა რაოდენობა. ჩვენთან ლიმიტირებული არ არის, იმიტომ რომ მე კლუბი დავაარსე როგორც სტანდარტ ზემოთ მოსწავლეების მომსახურების სფერო, იმიტომ რომ რეგულარებს რისი განკეცებად კლუბში ხდება გეოგრაფიის გაკვეთილებზე ისედაც ვალდებული ვართ მესამეთაობის ეროვნული სასწავლო გეგმით რომ საგაკვეთილო პროცესშიც ეს უნარები გავუვითაროთ თუ ბავშვი არ გაუჩნდა თქვენ ბრძანეთ რომ ერთი წლით ირჩევთ ლიდერ მოსწავლეს და კურატორს შეიძლება მათემატიკაში ეს ძალიან ეფექტურია მაგრამ მათემატიკაში არა მაგრამ მე ამჟამად ასე გავაკეთე მაგრამ თქვენ მოდიფიცირება ნებისმიერ შეიძლება მე მაგალითად რაც კლუბი ჩამოვაყალიბე მე ვარ ხელმძღვანელი თუმცა კლუბს ყავს კლუბის პრეზიდენტი რომელიც ორი წლით ირჩევა იმიტომ რომ ერთი სასწავლო წელი ძალიან ძნელია იმიტომ რომ სამოგზაუროთ იცით ზამთრის პერიოდი მაინც და მაინც არ არის კომფორტული და კლუბს ყავს საბჭო და ეს საბჭო არის ყველა კლასიდან თითო მოსწავლე რომ ყველა მოიტანოს იმიტომ რომ ერთდროულად შეიძლება ძალიან ისეთი ქაოსური იყოს და ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან თქვენ ნუ რა თქმა უნდა მე ბავშვებთან ერთად ვათანხმებ მათი საინტერესო საკითხებს იმიტომ რომ მე7-დან მე12-ის ჩათვლით არის კლასები ასე თქვა ჩვენი წესდებით მაგრამ ჩვენ პედსაბჭო გვიმტკიცებს კლუბის სამუშაო გეგმას იმიტომ რომ მე ვალდებული ვარ ვიდრე პედსაბჭო გამართება შევკრიბო ბავშვები თითოეული კლასიდან მოვისმინო ნუ არჩევნები ღია კენჭისყრით ტარდება და ჩვეულებრივად მე პედსაბჭოს წარუდგენ ხოლმე რომ პედსაბჭომ დაამტკიცოს ის სამუშაო გეგმა რომლითაც მე მთელი წელი უნდა ვიმუშაოთ და სასკოლო სასწავლო გეგმაში შედის ქალბატონო კი რა თქმა უნდა მე თავში ვახსენე ქალბატონო სახელი ნანა ანა თავში ვახსენე რომ კი აუცილებლად უნდა ავაცნოთ, ну, შეიძლება წერილობითაც მიმართო. არა, ეს ოფიციალურად მიმართავთ ხოლმე და ამას ჩვენ ყოჩავა ძალიან კარგად გქონიათ, ეხლა ჩვენ ამ დონეზე არა გვაქვს ეს კლუბები ჩამოყალიბებული, მივესალმები და ძალიან კარგია თქვენგანაც ალბათ ბევრ რაიმეს გავიგებთ და აქ მყოფი მასწავლებლებიც მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ თუ აი წალკიდან იყო ქალბატონი თუ გეოგრაფიის კლუბები ქონდათ რაღაცნაირად იქნებ დამეგობრებულიყავი და ერთდროულადაც რაღაცა გაგვეკეთებინა სხვადასხვა სკოლის კლუბებს ეხლა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ რეფერენდუმი გვაქვს გაფორმებული ადგილობრივ ხელისუფლებასთან და გორის მერია რასაც კი ტურიზმის განყოფილება აკეთებს ღონისძიებებს ჩვენ ვართ ძალიან აქტიური მონაწილეები და ყოველი წელი თქვენ ბძანეთ რომ ის მეუძღვენი დღესასწაული ყოველი სასწავლო წელი ჩვენი მთავრდება გეოგრაფიის კონფერენციით და აი ეგ ბავშვები აჩვენებენ ხოლმე მთელი წელი რაც არის მაგრამ აი თქვენი მუშაობა შეიძლება არ არის დაკავშირებული რაღაცა გასვლებთან რეგიონიდან მაგრამ აი გეოგრაფიის კლუბების მუშაობა ფინანსური მხარდაჭერის გარეშე ცოტა რთულია, იმიტომ რომ ყველა ეს აქტივობა, რომელიც გვინდა რომ განვახორციელოთ ბავშვებთან ერთად, ამას უბრალოდ სკოლა ვერ გაწდება, ფიზიკურად ვერ გაწდება, იმდენი საზრუნავი აქვს და იქნებ რაღაცა ისეთი შემოშავებულიყო, იმიტომ რომ უცხოურ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან მაქვს კავშირი, მაგრამ რაღაცა სხვა არის კიდე ალბათ დამატებით, აი რაღაცა კლუბების საერთო გაერთიანება რო იქნება და ერთმანეთს რო მიეხმარებიან, ან რაღაცა ორგანიზაცია რო ჩამოყალიბდება, რომელიც ამიმართულებით ამაზე ხომ არ ქონიათ, მე მცდელობა მქონდა, მაგრამ აქამდე უშედეგოთ, ასე ვთქვა, სპონსორი ორგანიზაციები ვერ ვიპოვეთ. თქვენ თუ ქონიათ? პირადად მე არ ქონია ქალბატონო. ასეთი მცდელობები თუ ქონიათ, მომნებით გავიზიარებ. დიახ, პირადად მე არ მქონია, მაგრამ ჩემ თანამშრომლებს აქვთ წლებია ჩამოყალიბებული კლუბი. ძალიან გამიხარდა ახლა თქვენ რომ თქვით რომ სკოლებთან მინდა
თანამშრომლობაო. მე შემიძლია დაგაკავშიროთ ორივე სკოლის წარმომადგენელი, ძალიან აქტიური მასწავლებლები გვყავს სკოლაში, როგორც გეოგრაფიის, ასევე ისტორიის, თუმცა საბუნების მეტყველო საგნებთან, მაგათაც ბიოლოგიაც რატომაც არა. Ხო, შეიძლება თქვენთან ერთად გაერთიანდეთ. ჩვენი ყველა ექსპედიცია არის კომპლექსური, იქ არის გეოგრაფიაც, ისტორიაც, ბიოლოგიაც. Კი ბატონო, და მე შემიძლია, ნუ მე პირადად ქიმიური სკოლიდან არა, ვიდრე რეგიონში რო გავდივართ, იქ ყველაფერია სახეს. Კი ბატონო, და დანარჩენებიც ისმენენ ალბათ და ძალიან კარგი იდეა მომეწონა ძალიან და რა, თუმცა მათემატიკასაც კი შეუძლია, ნუ მათემატიკა აუცილებელი არის. Am ყველაფერში და თუ ერთად რაიმე შევძლებთ და დავგეგმავთ და გავაკეთებთ, მე ჩემ კოლეგებთან ერთად სიამოვნებით ჩაგერთვებოდით და მე ბატონო ნანა, თქვენი საკონტაქტო თუ შეიძლება. ბატონო ნანა, თქვენი საკონტაქტო დაწერეთ აქ. ია და ანუ გამოგვიგზავნეთ თქვენი გაცნობისთვის ღირდა დღევანდელი შეხვედრა და რა შეეხება ფინანსებთან დაკავშირებით, ქალბატონო ნანა, ანუ მუნიციპალიტეტთან არ გიცდიათ თანამშრომლობა? კი, რა თქმა უნდა, ამიტომ ვლაპარაკობ. მემორანდუმი ქონებოდა გორის მერიასთან, იმიტომ რომ ტურიზმის განყოფილება ხომ გამოყოფს თანხებს და როცა ვიცით, რომ როცა იციან, რომ ჩვენც ვართ თანამონაწილეები, რა თქმა უნდა, იმ ფინანსურ მხარდაჭერაში ჩვენი სკოლაც გადის. აი ახლა ველოდებით, რომ ახალი ტურისტული სეზონის გახსნა იქნება და რა თქმა უნდა, ჩემ ჯგუფთან ერთად წავალ, გარდა იმისა, რომ ყველა ღონისძიებაში აბსოლუტურად მონაწილეები ვართ ჩვენც. მაგრამ ეს მხოლოდ მუნიციპალურ დონეზე რომ ხდება, რა თქმა უნდა, ამას წდება მუნიციპალიტეტი. თქვენ იცით, რომ ძალიან ესეთი რთული სიტუაცია ამდენი დევნილის და ცოტავი ოკუპაციის გამო, ამიტომ დიდი საზრუნავი აქვს, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტს, მაგრამ მე ალბათ თქვენ უნდა გკითხოთ, ვინც უფრო საქმის კურსში ხართ და თბილისში ხართ, ხომ არ არსებობს რაიმე ორგანიზაცია, რომელიც ან შეფობს ასეთ ან ინიციატივებს, ან ამგვარ რაღაცებს, ვთქვათ, არის აქცენტები. ახლა ადგილობრივი ორგანიზაცია ჩვენი არის არასამთავრობო ბილიკი, მათთანაც თანამშრომლობთ, ღონისძიებებში ვიღებთ მონაწილეობას, ბავშვებიც მიმყავს და მათაც ვიწვევთ და ერთად ძალიან კარგად თანამშრომლობენ, თუმცა ესეც ხდება მუნიციპალიტეტის ფარგლებში და ახლა გეოგრაფია და საქართველო ამოუწურავი თემა არის და არ მინდა იმიტომ გავაკეთე ეს კლუბი, რომ არ მინდა ბავშვებმა დაამთავრონ სკოლა ისე, რომ სხვა რეგიონები არ იცოდნენ. აი ორი წელიწადია ფარავნის ტბაზე ღამის თევით, კარვები თევზაობით მინდა ბავშვების საყვანა და ვერ მოხერხდა, ნუ პანდემიის გამოთაც, მაგრამ უბრალოდ საკმაოდ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ფინანსურ ხარჯებთან იქნებოდეს რაღაც არგოლი თუნდაც სამინისტროსთან. ესეთი ფადაწყალი ახლა კატეგორიულად აგვიგზალეს. კი, კი, რა თქმა უნდა. ჩემი ერთ-ერთი სკოლა, ქალბატონო ნანა, დევნილ მოსწავლეებით არის დაკომპლექტებული. ნუ რაღაცები არის, თუ არის ჩემი კოლეგა აქ ლეილა გოგოხია, არ ვიცი, ზოგჯერ ხდება არასამთავრობო ორგანიზაციებს ჩვენ უკავშირდებით და ხდება რაღაცეების დაფინანსება, მაგრამ ზუსტად ახლა კონკრეტულად და პირდაპირ ვერ გეტყვით ყველაფერს, მაგრამ თუმცა შესაძლებელი არის. მე ვიმედოვნე, ხათუნა, ქალბატონო ნანა, ეს ჩვენი შეხვედრა ბევრი კოლეგა დაგიკავშირდებათ, რადგან თქვენი კოორდინატორებიც მოითხო ეს აგერ კოლეგებმა და ალბათ გამოჩნდება და რაღაცა გზა პრობლემის, თუ პრობლემა არ არის, მაგრამ აი იმ გულის ტკივილის რაც გვაქვს, რომ მოგვარდეს და ცოტა ყველა დავაფეროთ, ცალკე ვცდილობთ ვაკეთოთ კარგი საქმე ჩვენი თაობისთვის და თუ გავერთიანდებით ერთობლივად, მე მგონი უფრო მარტივად გამოგვივა, რომ ვაკეთოთ და თან უფრო. კი ბატონო, თუ შეგვეძლება ჩვენც გავიკითხავთ, აი და იქნებ რაიმე გზა არსებობს. დიდი მადლობა. მადლობა. ქალბატონი კეთო, ისმენთ, ჩართეთ მიკროფონი, ხელს იწევს. მოგესალმებით კოლეგები. გამარჯობათ. გისურვებთ, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა და ძალიან
საინტერესო საკითხია, რადგანაც კლუბური მუშაობა მაინც არაფორმალურ განათლებაზე გადის, რაც აუცილებელია მოსწავლეთა დამატებითი დაინტერესებისათვის. Ну клубური მუშაობის საკმაოდ კაი გამოცდილება მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ღაწმოსული პედაგოგი ვარ უკვე და აი ამ პანდემიის პერიოდმა ნამდვილად შეაფერხა ეს მუშაობები. მთელი სამი წლის განმავლობაში ცოტა რთული იყო. მე ზუგდიდის რაიონიდან ვარ და ჩემს დიდი ხნის გამოცდილებას ნამდვილად ვუკავშირებ ბავშვების ამ დამატებით არაფორმალურ განათლებას. Da, გემე გეოგრაფი ვარ და როგორც ქალბატონმა ნანამ ახსენა, ჩვენი თემა ამოუწურავია კლუბურ მუშაობაში. საკმაო გამოცდილება მაქვს იმ ხრივ, რომ ძალიან ბევრი აქტივობები გამიკეთებია მთელი ორი სემესტრის განმავლობაში და ყოველთვის ვცდილობდი, რა თქმა უნდა, ეფექტური და საინტერესო აქტივობები ყოფილიყო. Ну, როგორც თანამედროვე ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა და პრიორიტეტი რა თქმა უნდა დღეს ყველა საგანში მდგრადი განვითარების მიზნებისკენ არის მიმართული და ძირითადად იქ ეკოლოგია და გეოგრაფია ძალიან დიდი აქტუალური თემაა და აი აქედან გამომდინარე ყოველთვის ვცდილობ ეკოკალენდარის დახმარებით არ გამომჩეს არც ერთი აქტივობა, მოსწავლეთა ჩართულობა და სხვადასხვა ღონისძიებები, ეს იქნება კონფერენცია, ну, რა თქმა უნდა, დისკუსია, კედლის გაზეთი, როგორც თქვენ ახსენეთ, სხვადასხვა პროექტები, მაგრამ აი ჩემი ასე რომ ვთქვა, აკლებს ის კურსი ყოველთვის წლის ბოლოს გეოგრაფიული კვირეული ჩატარება. მე უბრალოდ მინდა კოლეგებს გაუზიარო. დამომჩა მეც მათემატიკური კვირეული მქონდა სკოლაში და ნუ გარდავა კონკრეტებ კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა აქტივობები როგორ ცილდება და ბავშვები ძალიან ინტერესით ეკიდებიან ამას, რადგან ივნისის ბოლოს ერთი კალენდრის თარიღია ოკეანის დღე. აი ამას ყოველთვის ვახვედრებთ ხოლმე რა კვირეული ამეთავრდება. ეხლა ჩემი შეკითხვა ასეთი იქნებოდა. თქვენ როდესაც ჯგუფის დაკომპლექტება ახსენეთ, ქალბატონ ხათუნა, ახსენეთ, ესე იგი საშუალო, საბაზო და საფეხურების მიხედვით ან შეგიძლიათ ვთქვი, რომ ნაკრები ახსენეთ, რომ შეზღუდული არისო ჩვენი. Არა, ნუ ეხლა რაოდენობრივად ისედაც არა ვართ ჩვენ ესა გასაგებია ვანი სკოლა ვართ, მაგრამ თუ ჩვენ ვაკეთებთ სხვა სკოლებისთვის, ну ეს კიდე სხვა თემა არის. ანუ ალბატონმა ნანამ რო თქვა, ну ასეთი მასშტაბური არა გვაქვს ჩვენ ახლა. არა, მე უბრალოდ სკოლის რესურსიდან გამომდინარე ალბათ დიახ. ახლა ზოგჯერ ტექნოლოგიები გვჭირდება, რაღაცები გვჭირდება, ამიტომ ვცდილობთ რომ გარკვეული ის რაოდენობა გქონდეს, მაგრამ ახლა კიდე რა ხდება, იცი? ანუ ზოგჯერ კათედრები ერთად აკეთებენ კლუბს, მაგრამ ზოგჯერ აკეთებს კონკრეტული მასწავლებელი და თვითონაც უნდა თავი გამოცადოს ხო ამ საქმეში და ერთმანეთს კიდე არ ვუშლით ჩვენ ხელს. ესეც არის ათვალისწინებული. რადგან ცირე რიცხოვანი და რადგან ცირე რიცხოვანი მოუწევს მაშინ ყველა ჩემიდან გამომდინარე თქვიეს. აი მე მაინტერესებს უბრალოდ თქვენ სიმებში კი არ ვიჭრები ფუნქციაში, უბრალოდ მე მაინტერესებს რა დაუშვა და ბევრი ბავშვი მოგროვდა სამივე საფეხურიდან. როგორ ვქნათ ახლა ამ შემთხვევაში? შეიძლება ყველა ჩემს კოლეგასაც აინტერესებს. გეგმა არის, მაშინ ცოტა რთული გასაწერი იქნება გეგმა ამ შემთხვევაში. ოდინე ჯგუფი, ხო? გამო, იმიტომ რომ ინტერესი სხვადასხვა არის, უნარები სხვადასხვა სამივე საფეხურზე და ამიტომ მე მგონია ჯგუფები ჯობია, თუ როგორ არის. ხო, რატო ვეჭიდებით ისეც, რომელიც შეგვიძლია და აი არ უნდა იყოს ეს რაღაც ფურცელზე გაწერილი ეს კლუბი. აი მართლა უნდა იყოს. მე მაგალითად აგერ შეიძლება ჩემი კოლეგები არიან შემოსული ერთ-ერთი ჩემ თანამშრომელ მათემატიკის მასწავლებელი არის იზაბელა ნუცუბიძე და ხა მოსწავლე და მასწავლებელი ერთი დღე კიდე დაგვიმატე კლუბური მუშაობაო. ანუ უნდა დააინტერესდეს ის ბავშვებს. ყველამ უნდა გააკეთოს რაღაცა, აი ყველას უნდა კონდეს მისი საქმე და ჩემთვის მაგალითად, როდესაც ბევრი რაოდენობრივად ბევრი მოსწავლე მეყოლება ჩართული, ну, მე ვერ ვახერხებ ახლა ამ შემთხვევაში და თქვენ თუ მოახერხებ ძალიან კარგი იქნება. გეთანხმებით. ნამდვილად გეთანხმებით და ამიტომ ინტერესთა სფერო სხვადასხვა საკში სხვადასხვა და ცოტა
ai es mimgoni წინამდებობაში ვარ. Ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე ზოგჯერ არის, მაგალითად ჩვენ კლუბურ მუშაობაში რაღაც რესურსებს ვაკეთებთ, ხო? ყველას როგორ მივეხმარო მე, ანუ ვერ გავწუდები რამოდენმეს თუ ბევრი მოსწავლე მეყოლება იქ. Აი მითხოთ. Შედი, ნამდვილად გეთანხმებით, იმიტომ რომ ბევრი მოსწავლე უფრო რთულ სირთულეში ხარისხის გამო ხარისხი მე მინდა იყოს ხარისხიანი და შემდეგ წელს როდესაც კიდე ან გავაგრძელებთ ამ კლუბურ მუშაობას, ან ახალი მოსწავლეები დაემატებიან, რომ მოსწავლეებს სურვილი ქონდეთ, რომ ოღონ მოხვდე მე ამ კლუბში. თუ არა ქალბატონო ნატალია, შემდეგში უფრო დასაფასებელი ვურჩიო. რაოდენობაზე იყო მოსწავლეების. ამ წუთას მე 86 მოსწავლე მყავს მე7-დან მე12 კლასის ჩათვლით და ვეთანხმები, რომ სხვადასხვა კლასში სხვადასხვა მოთხოვნებია და ინტერესები. და აი ეს რომ არ ყოფილიყო კლუბის მუშაობაში ხელის შემშლელი, ეს მე ჩავშალე კლუბის მუშაობის მიმართულებება და 12 მიმართულებით მუშაობს კლუბი. ამიტომ ყველა მიმართულება გათვლილია კონკრეტული საფეხურის ბავშვებისთვის და თქვათ ერთ თვეში რომ ვაკეთებთ ერთი საფეხურის ბავშვებისთვის ამ მიმართულებას და მეორე საფეხურის ბავშვებისთვის ამას ანუ არავინ არ არის დაზარალებული, იმიტომ რომ საბაზოც და საშუალო საფეხურის მოსწავლეებიც იმ ერთი თვის განმავლობაში იღებენ იმ აქტივობას, რაც უნდა მიიღონ და თან კიდევ კლასის ლიდერებს მოაქვთ კლუბში ის საინტერესო მათი კლასისთვის საინტერესო თემები, რაზეც უნდათ რომ იმუშაოთ და ეს ძალიან მიმარტივებს, იმიტომ რომ ინიციატივა მოდის, მე მხოლოდ ვარ კურატორი, პრეზიდენტიც მოსწავლია, საბჭოც მოსწავლია, წესდებაც შევადგინეთ, გეგმასაც თვითონ ადგენენ ინტერესების მიხედვით და მე ვაჯგუფებ საფეხურების მიხედვით, რომ მართლა და ესეც გასათვალისწინებელია და ძალიან კარგია ჩავინიშნა აუცილებლად. 12 მიმართულება თითქოს რაოდენობაში ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ დავამატეთ რადი განვითარების საკითხი და ურთიერთობა უცხოელებთან, იმიტომ რომ მე უცხოელებსაც სხვადასხვა დელეგაციებს ვახვედრებ ამ ბავშვებს და თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ინგლისურის მცოდნე ბავშვები ძალიან მეხმარებიან, იმიტომ რომ არც მე არ ვიცი ახლა ის ინგლისური, რომ საუბარში შევყვე უცხოელს და აი ამან გამიმარტივა, რომ ბევრ მიმართულებად ჩავშალე და ყველა თავის ადგილს პოულობს აი კლუბის მუშაობის შიგნით. კარგად გაწერილი პროგრამა არის, ნახევარზე მეტი გაკეთებული საქმე. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო რჩევები და მითითებები იყო თქვენგან წამოსული. უღრმესი მადლობა. ქალბატონი ლეილა გოგოხია, გისმენთ? ჩართეთ მიკროფონი. დიახ, ჩართულია. მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ რიგში მინდა დიდი პატივისცემა გამოვხატო, დაგიდასტროთ ქალბატონო ნატალია იმ თანადგომისათვის, რასაც პედაგოგებს უწევთ მათი წინსვლისა და განვითარებისათვის. ქალბატონ ხათუნას კიდევ წარმატებული დღე ჰქონდა ძალიან და წარმატებები მინდა უსურვო და ქალბატონი ხათუნას პრეზენტაცია დღევანდელი შეხვედრა ჩვენი იყო მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ პედაგოგებისათვის, ვინც ახლა იწყებს და გეგმავს საკლუბო მუშაობაში ჩაერთოს და მე დიდი გულისყურით უსმენდი ქალბატონ ნანასაც და ძალიან რაღაც ბევრ რაღაცები ჩავინიშნე კიდევაც. აი თავიდან ვფიქრობდი ხათუნას რამე არ გამორჩეს, მეთქი იმდენ რაღაც საქმიანობას ეწევა. ახლა იმად პირფერობა და არ ჩამითვალოთ, თანამშრომლობ 30 წელია ქალბატონ ხათუნასთან და აი ამ პლატფორმამ კიდე მისცა საშუალება იმისი, რომ დაეხმაროს მასწავლებლებს საკლუბო მუშაობაში მარტო არა, ძალიან ბევრ რაღაცებში, რის უნარით სამწუხაროდ ჩვენს კოლეგებს ბევრს არ აქვს და დიდი პატივისცემა ასევე ხათუნას ვანაძეს. მე პირადად მაგ ხელოვნების კლუბი და ქალბატონმა ხათუნამ ახსენა ინტეგრირება სხვა საგნებთან და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალბატონმა ნანამაც ბრძანა არ არსებობს სკოლაში მუშაო მასწავლებელმა და ინტეგრირება არ მოახდინო სხვა საგნებთან. აი მე პირადად ხათუნას გამოცდილება როგორც მათემატიკის მასწავლებლის მეხმარება, როდესაც მაკეტებს ვქნით სხვადასხვა რაღაცა
ხეთებს ბავშვები რო ამზადებენ, ახლა ტელევიზია წავდა ქალბატონ ხათუნას მოწვეული და აიქ რაღაცნაირად მეც მოვხდი მუსიკის მასწავლებელიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინტეგრირებული გაკვეთილები ჰქონდა და ინტეგრირებას ვახდენთ აი ამ საგნებისას. Რას მინდა კიდევ ხაზი გაუსვა, აი ერთ ქალბატონი იყო დაინტერესებული მოსწავლეების რაოდენობაზე. Აი კარგად აღნიშნა ქალბატონმა ხათუნამ, როდესაც მცირე კონტინგენტიანი სკოლა ყველას ცდილობს, რომ ამ კუთხითაც თავისი გამოცდილება შეიძინოს და დანერგოს და არ ყოფნის ბავშვები, მე პირადად მაგალითად მქონდა გამოცდილება, რომ ბავშვები წამართვეს ასე ვთქვათ ჩალებში. Ძალიან ხელოვნება ისეთი საგანია, რომ ბავშვებს აინტერესებთ. Და მოხდა ისე, რომ იცის ქალბატონმა ხათუნამ, რომ ძალიან ბევრი მსურველი მყავდა და მე 16 მოსწავლე მყავს ახლა ჩემს კლუბში. Ძალიან ბევრია გულდაწყვეტილი, ასე ვთქვათ, და აი ქალბატონი ნანას შემოთავაზება, აი ახლა პროცესში დავფიქრდი და რატო. Არის ბავშვები, რომლებიც ანიმაციას წერენ, მაგალითად მე7 კლასში მყავს ხელაძე ანასტასია, რომელიც პრეისტორიულ ხანაში ანიმაციას მაქვს, მე ეს ანიმაცია ჩანს. ხო, ხელოვნური, აი პრეისტორიული ადამიანი, როდესაც გავიარეთ, ანიმაცია შექმნა. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მოკლე, მაგრამ აბსოლუტურად ასახავს პრეისტორიული ადამიანის ნაბიჯებს, როგორ ვითარდებოდა. Ანუ შეიძლება აი დავყო ასე და ანიმაციის ჯგუფი ცალკე შევქნა, ვინც ამაზე იმუშავებს, ტექნოლოგების ჯგუფი ასე ვთქვათ. Არის ისეთი ბავშვები, რომლებსაც ხიბლავთ მასტერკლასები ხატვის და აი როდესაც მასტერკლასებს ვატარებ, მე პირადად ხშირად ვატარებ მასტერკლასებს, რომ ხატავთ იქ პეიზაჟია, პორტრეტია და ასე შემდეგ. Იქ უკვე ასაკობრივ ჯგუფს საბაზო იქნება ის თუ საშუალო თუ დაწყებით, არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ბავშვმა მთავარია იმუშაოს და შექმნას ნამუშევარი და ყველა კმაყოფილია, როგორც ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ რასაც ქმნიან, მერე ყველა ბედნიერია ბოლოს. ამიტომ მნიშვნელოვანი ქალბატონო ლეილა, ანუ რა სპეციფიკით მუშაობთ? უბრალოდ რა საგანს გააჩნია და აი მიმართულება? აი ამიტომ აი ესეთი ერთი სტანდარტული წესი კლუბის მუშაობის ვერ იქნება. სამუშაო პროცესი გაჩვენებს ამ ყველაფერს. Დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთი ის იყო დევნილი ბავშვებიო, ჩვენთან არ არსებობს, როდესაც იმ რეგიონში სადაც ცხოვრობ და დევნილი ბავშვები თუ ყავთ დიდი რაოდენობით, ნუ რა რაოდენობაც გეყოლებათ, ჩართოთ უნდა ყველა რეგიონში არის წარმომადგენელი დევნილთა სამინისტროსი, სადაც განათლები სამინისტროს ხაზით აუცილებლად ყავს მას წარმომადგენელი და შეგიძლიათ მიმართოთ, შეაწუხოთ, ძალიან ბევრი ღონისძიებები დაგვიგეგმია და ჩაგვიტარებია პირადად ჩვენ სკოლაში ამ დევნილთა სამინისტროს მხარდაჭერით, ასე რომ შეგიძლიათ მიმართოთ. Და მე პირადად ახლა გასულებს მქონდა რეგიონებს ზოგადად გვიჭირს ჩვენ, აი მაგალითად თბილისში მყავდა ბავშვები გამოფენაზე, ახლა გამოფენა გალერეა ქარვასლა რო გაიხსნა, თანხებთან არის დაკავშირებული გეთანხმები და ეს თავიანთი აი ჩავრთე მშობლები და მშობლებმის მხარდაჭერით მოახერხეთ ის, რომ ბავშვები წავიყვანეთ და დავათვალიერებინეთ ეს მშვენიერი გამოფენა და რაღაცნაირად ვახერხებთ, გვიჭირთ, მაგრამ და ერთი ინიციატივა მინდა შემოგთავაზოთ. Ძალიან დიდი სურვილი მაქვს ჩემი ბავშვები, დაუმეგობროთ სხვა სკოლის ხელოვნების კლუბის ბავშვებს. Ეს იქნება როგორც გამოცდილების გაზიარება, ასევე ბავშვების აი ურთიერთობა სხვა რეგიონის ბავშვებთან. ძალიან აი აქ ძალიან დიდი სურვილი მაქვს. ფოთიში შეგაწყვეტინე და აი აქ წერენ კოლეგები, რომ უნდათ ხელოვნების კლუბის შექმნა, ზოგი მუშაობს და თქვენც გადახედეთ აპა აქ ჩვენს მიმოწერას და იქნებ თქვენ ერთმანეთი სპეციალები. ხო, დაუკავშირდეთ, ეს შეხვედრა მარტო ამად ღირდა, რომ გამოიწვას. მე ჩავა, მე მაქვს ხელოვნების გვერდი, ჩემს კლუბს აქვს თავისი გვერდი, ხელოვნების კლუბი გრადაცია, რომლის მოძებნაც შეგიძლიათ, ჩემს კოორდინატებსაც ჩავაგდებ აქვე და ბატონი ინოითხოს დოიჯაშვილი, რომ გამომეხმაურეთ, აქ არის კიდევ სხვა პედაგოგები და დაუკავშირდით ერთმანეთს და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ხათუნას ამ თემის წამოწევისთვის, რამდენი პედაგოგი გააერთიანა ამ შეხვედრამ.
Urmesi madloba. Didi madloba tkven da bodishi sitqva gamigrzelda me mabats. Ar bodishi me gagaqvetinet. Erti ragats minda Lelam Tsekhan shemaxsena, chema ertetma mosavlem teleskolis olimpiadashi gaimarjoda, anu teleskolis tsarmomadgenlebi iqnen mosuli, gadaiges rogorc mosavle როგორც ჩვენ მასწავლებელი და იმათმა მაშინ იკითხეს რომ ანუ რომელ კლუბში ხარ გაწევრიანებული ანუ სკოლაშიო რა კლუბებში ხარო და ნუ მოსწავლე იყო ხელოვნებისა და მუსიკის კლუბში ის შემდეგ ამ მასწავლებლებთან ცალკე ქონდა შეხვედრა და ქალბატონი ლელას ნამუშევრები იმდენად მოეწონათ და კლუბის მუშაობა კიდევაც ცალკე გადაიღეს და ცალკე თემად წაიღეს ქალბატონი ლელას. ქალბატონმა ლელამ ახსენა ანასტასიას ნამუშევარი, მე ეს ნამუშევარი ნანახი მაქვს, ძალიან მოხიბლული ვიყავი და მინდოდა თქვენთვის მომეწერა რომ აი რა პროგრამაში როგორ მოახერხა ამ ბავშვმა მუშაობა, მართლა საოცარი ნამუშევარია და მინდა მოგილოცოთ ეს წარმატება ნამდვილად როცა ბავშვები ასეთ პროდუქტს ქმნიან და დებენ ასე რომ თქვა ეს ერთგვარი სიამაყის გრძნობა მასწავლებს რომ იმ მუშაობამ ნამდვილად გაამართლა. ძალიან ძალიან დიდი და ერთი რაღაც მინდა კიდე დავამატო, ნუ შეგადაშიგ მახსენდება, ეხლა კლუბის ფარგლებში ჩემი მოსწავლეები იღებენ ვიდეოებს, ვიდეო გაკვეთილებს, ჩემს ჯგუფებში ალბათ შეგიძლიათ ნახოთ და ერთ ჩვენ მოსწავლეს ხუბრობით ცვანციკაცკი შეარქვეს და ეს ბავშვი ცალკე გადაიღეს კიდე და ანუ ნუ ზოგჯერ სოციალურ ქსელში ხდება რომ მოსწავლის ახსნილი გაკვეთილი. არა, უბრალოდ ისინი მე ახლა სტატიებიც მაქვს და მოქვეყნებული და კი ნახავდით და იმის მიხედვით მე იქ რასაც ვაკეთე ჩემ მოსწავლეებს აქვთ რამოდენიმე ის ამოღებული გაკვეთილი აქტივობა და გადაღებული აქვთ თვითონ უნდათ ბავშვებს მათი სურვილი არის და აკეთებენ და მეც ხელს უწყობ დიდი სიამოვნებით აგერ ქალბატონი ლალი ითხოვს ისტორიკოსი პედაგოგები შემეხმიანეთ ვისაც გაქვთ კლუბები ან გამოცდილება ძალიან ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი ანა მეტრეველი გისმენთ ჩართეთ ქალბატონო ანა მიკროფონი გისმენთ საღამომშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის ანუ მეც მქონდა ადრე კლუბები, მე ვარ ქართული როგორც მეორე ენის მასწავლებელი პროექტში ვარ. უკვე 10 წელია იქ მუშაობ და ენის კლუბიც მქონდა, საზაფხულო სკოლაც მქონდა, პროექტებიც განვახორციელეთ. ბევრი რაღაც, მაგრამ ახლა მოკლედ გეტყვით რომ არ გავაგრძელო. პირველი მაინტერესებს რაიმე სია, ანუ ძალიან გავს კლუბური მუშაობა და პროექტის კეთება ერთმანეთს, ანუ პროექტი და კლუბი. თუ ამ შეხვედრაზე შესაძლებელია თუ არა და სხვა დროს თუ იქნება რაღაც რომ აი რა განსხვავებებია რით განსხვავდება ეს ორი მიმართულება ერთმანეთისგან მეორე ესა მაინტერესებს თუ ექნება ქალბატონ ხათუნას დავშვათ თავისი აი ეს პრეზენტაცია გაზიარებული ჩვენთვის ან შაბლონი ახლანდელი იმიტომ რომ რაღაცა ძველი ფორმები მაქვს უფრო და ეს და გიგდებ აუცილებლად. ია, ძალიან დიდი მადლობა და დიდხანს რო არ შეგაწუხოთ, კიდევ აქ გაიჟღე რა მიდიამ რომ იქნებიყოს კლუბების რაღაცა ფონდი, გაერთიანება ან სამი, ანუ ერთი სივრცე გქონდეს ამისთვის დათმობილი, სადაც ასეთ ჩატებში და შეხვედრებზე კი არ გაიგებენ მასწავლებლები, რომ აი მას ეს კლუბი აქვს, მე ამას დავაკავშირებ. რაღაც იყოს ერთი სივრცე ინტერნეტში სადაც წავიკითხავ, დაუკავშირდები, გავიგებ, გავეცნობი და თუ მოხერხდება. ეს გავაკეთოთ აუცილებლად, აქვე შემიძლია ხა მე ვისაც ვიცნობ. ქალბატონო ლელა, თუ შეძლებ თქვენ ამის ხელმძღვანელობას თუ გააკეთებთ. რაღაცია მაქვს, იცი, კლუბების ფონდი ხო იქნება, ანუ სადაც კლუბური მუშაობის ამსახველი ვიდეოები და დაუშვათ ნამუშევარი მასალა დაიდება კლუბის ფარგლებში რა გაკეთ და ამ სახელწოდებით ამ მიმართულებებით და კიდევ რაღაცა მაგალითად ტრენინგის სიახლე, რაღაცა კონკურსი ან დაფინანსების მსგავს რაღაც განაცხადი რო აი დააფინანსებს და ამას კლუბი გავაკეთოთ. გავაკეთოთ აუცილებლად სიამოვნებით თუ გაცხადეთ უღმესი მადლობა ყველას. გავაკეთებთ აუცილებლად ქალბატონმა ლელამ აგერ დავკვირდა რომ გააკეთებს.
ძალიან დიდი მადლობა. Madloba, itchoven calbat anu khatuna prezentatsia tu shegizlia, to me saerdot merideba. Da tu raimek ide, pirat shegizlia, montserot an amgvertze, rat shemizlia, me chemi praktikidan gamomdinare, gadmogigzamnit, isedats mogekhmarebit, nebismier dur shegizlia, damikavshirdet. Ekhla shemdeg prezentatsiis damtavrebis shemdeg, chveni shekhvedris damtavrebis shemdeg chagiqlit qola. Ibatono, calbaton, ingap, hakazeters, eses parțhanahane, visibil, isageros, colis, mas, aulebelia, funcțiuni, reps, punebis, mahuarul, taclubi, scolașida, tu, eknebat, da, interese, bașegitriat, calbaton, ingasat, dauk, avșirdet, didi, madloba, esegit, kweni, scola, clubul, mușeau, bași, didi, camot, stilebis. Არის ორთავის ჩემ სკოლაში თითქმის ყველას აქვს თავისი. ხო და ამიტომაც აღნიშნე ბავშვების სიმცირის გამო განსაზღვრული. მაგრამ ჭირდებათ მასწავლებლებს, მათაც ჭირდებათ ეს გამოცდილება. ბავშვებისთვისაც ბავშვებისთვის ვაკეთებთ ყველაზე პირველად ამას, იმიტომ რომ ეხა ჩვენსობას ჩვენ როცა მოსწავლეები ვიყავით, ძალიან ბევრი წრეფ არსებობდა უფასო წრეები, რომელშიცაც გაერთიანებული ვიყავით თუ ხელოვნების თუ სპორტული წრეები და ეხლა ეს ფუფინება აღარ არის და ამიტომ ასეთი მიმართულებით მუშაობა ნამდვილად საჭიროა ყველა სკოლაში და ყველა მოსწავლესთან. იმდენ შრომადდება მასწავლებლები, მე რასაც ვხედავ, ხო, რომ არ აღნიშნო არ შეიძლება და. მადლობა. ციალა ლომიძე, მე მგონი სწორად წავიკითხე, ჩართეთ მიკროფონი. ალბათ სამომშვიდო. სამართლოსო კოლეგები. Ძალიან გამიხარდა ქალბატონო ხათუნა მათემატიკის განხრით, რომ ჩამოაყალიბეთ ეს სასკოლო კლუბები, რომ შექმნით. Მე ვარ მათემატიკის მასწავლებელი დაწყებით საფეხურისა, ძალიან ბევრი რამე გავიგე თქვენგან და ჩვენი დამსწრე კოლეგებისგან, ნამდვილად საინტერესო მიმართულებები ჩამოაყალიბეთ და მსურს მეც გავერთიანდე თქვენ ოჯახურ საქმეში. ძალიან კარგი წამოწყება არის და კარგმა დაუკავშირდით ერთმანეთს, ძალიან ძალიან შეგმადლობთ. მე მაქვს პატარა კლუბი, რომელიც ერთ მაღალ მთიან რეგიონში ვცხოვრობ, სადაც 33 მოსწავლე ყავს. 1530 კილომეტრზე ვართ ზღვის დონიდან და ძალიან მოკლებული ვართ ყველაფერს. მაგრამ იმდენად მიყვარს ჩემი მათემატიკა, რომ ისე გამეხარდა, რომ აღნიშნეთ თქვენ, რომ მათემატიკის კლუბი მაქვს შექმნილიო, თითქოს რაღაცა დიდი რამე შევიძინე. Მე პითაგორას თეორემის მიხედვით შევადგენ ის დავდგი სპექტაკლი რიცხვებზე და მოქმედებაზე და ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის. მე მიყვარს ჩემი საგანი და ვცდილობ რომ სკოლაში ძალიან ბევრი რამე გავაკეთო. აი მათემატიკური ზღაპრებიც მაქვს და რო თუ დაგჭირდებათ ჩაგიგდებთ გარკვეულ. სიამოვნები ჩემი ხარ. იმდენად გამახავეთ, ბევრი რამე ვისწავლეთ თქვენი კლუბების შექმნა. მოგო გეკადრებათ ერთმანეთისგან, მეც ბევრი იმდენი რამე გავიგე ახლა აქ და ეს თანამშრომლობა გავაგრძელოთ ბოლომდე. Dia, ai logo, bevri ra klubis tsesdeba da rame da amas gavitvalisineb da ughrmesi madloba ai organizatorebs Natalia, Maka, zalyan didi madloba aseti kargi shekhvedrebisatvis da ughrmesi madloba khatuna da autsilebrat dagikavshirdit. Damikavshirdit autsilebrat Facebook gverzets. Damimatet merat shemezleba tken gverdit var bevraimes gadmogigzavit tken ganats ragatseebs gavigeb. Da gavtsvalot az. Zalyan didi madloba. Madloba. Manana. Khomar surdat kide damateba ragatses ambobdit me mgoni. Kalbatoni manana, chartet mikrofon, diye chartulia.
მოგესალმებით კოლეგებო აღფრთოვანებული ვარ თქვენი წარმატებებით თქვენი შემართებით ქალბატონო ნატალია არ შემიძლია თქვენ მადლობა არ მოგიხადოთ ამ ჯგუფისთვის და იმ დახმარებასაც ჩვენთვის აკეთებდა ქალბატონ ხათუნას ქალბატონ ნანას აი უამრავ კიდევ და კიდევ უდიდეს და უამრავ წარმატებას ვუსურებდა დიდი მადლობა ასეთი შესაძლებლობების გაზიარებისთვის მე ვარ დაწყებითი მასწავლებელი თიანეთის მეორე საჯარო სკოლიდან და ორი წელია ვახორციელებ პროექტულ სწავლებებს მე და საზოგადოების ფარგლებშიც და ბუნებისმეტყველების ფარგლებშიც წელს ახლა მოვიფიქრე რომ მხოლოდ ეს ორი საგანი არა დავუმატე მათემატიკა და დაწყებითი კლასების ფარგლებში რაღაც აგრომუშაობას ვეწევით უფრო მინდა ბავშვებს ჩემი პირველი სპეციალობა მემცენარეობაა და რაღაცნაირად მინდოდა დამეკავშირებინა ეს ცოდნა ბავშვების პრაქტიკულ ცხოვრებასთან და სოფლის ცხოვრებასთან და შევქმენი შარშან ასეთი პროექტები მქონდა სასკოლო პროექტები ნორჩი მებაღეები და ასე და რაღაც ყვავილნარი გავაშენეთ, ბაღჩა გავაშენეთ და წელს გავაშენეთ ხეხილის ბაღი და იმდენი მსურველია უკვე მოსწავლე, იმდენად დაინტერესდნენ რომ ხედავენ რომ ფიზიკურად მართლა თვითონ მუშაობენ და იმხელა გამოცდილებას იძენენ. ეხლა ვფიქრობდი ზუსტად, უბრალოდ მე წელს ქიმიოთერაპიებმა შემიშალა ხელი და ვეღარ შევძელი ის სრული დატვირთვა, რაც გეგმაში მქონდა და გეგმავ რომ სექტემბრიდან, ანუ ახალი სასწავლო წლიდან გავაკეთო აგროკლუბი. აი ძალიან ინტერესი მაქვს, მაგრამ გამოცდილება რადგან არ მაქვს. ეხლა თქვენგან მივიღე იმხელა ცოდნა და იმხელა სტიმული და ხომ არ გაქვთ ვინმე სამის გამოცდილება? გავსი კლუბი აქვს ჩემს თანამშრომელს. არის, მე მგონი ინგა ფხაკაძე აქვს. შეგიძლიათ შემდეგ, ნუ რახან ქალბატონმა ლელამ თქვა, რომ ორგანიზებას გაუკეთებს ამ კლუბების მთლიან ჯგუფს, იქ ძალიან ბევრი კარგი იდეა წამოვა. და აქ ინგა ფხაკაძე შეგიძლიათ ნახოთ, დაუკავშირდეთ, მას აქვს ამის კარგი გამოცდილება, ძალიან ენერგიული მასწავლებელია და მე მგონი ერთმანეთ ძალიან კარგად გაუგებთ. დიდი მადლობა, ძალიან ზაფხულში ვიმუშავებდი იმაზე, რომ სექტემბრიდან უკვე კლუბი საკლუბო მუშაობა და რაღაცნაირად გამოვეხმაურები ერთმა კოლეგამ წეღა რომ თქვა რომ აი კლუბური და პროექტული მუშაობაა. რაღაც მე ისეთი აი გამოცდილებით ისეთნაირად ხედავ რომ პროექტული მუშაობა, როდესაც უკვე წარმატებულია და ბევრი ბავშვი აქედან რაღაცა გამოცდილებას იძენს და ხალისი და მოტივაცია იმხელა რომ წარმოიდგინეთ დაწყებითები კი არა მაღალი კლასის ბავშვები აი სურვილი აქვს და რატომაც ვიფიქრე რომ უკვე კლუბის შექმნის საჭიროება არის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაიხსნა. ანუ დედამიწის დღესთან დაკავშირებით მე მოტივირებულებშიც მქონდა დადებული გამოწვევა მქონდა ასეთი რომ სხვადასხვა სკოლები ყოფილიყო ჩართულები. რამოდენიმე სამი კვირის განმავლობაში ჩვენ ძალიან რამოდენიმე სკოლა, ბევრი სკოლა შემოგვიერთდა. მსგავსი კლუბები ეხლა ბევრი არის და ჯგუფები და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, ჩემი კლუბიდან გამომდინარე რა გავაკეთეთ? Ну, ახლა ხეები დავგეთ და რაღაცა გავაკეთეთ, ეს მარტო იმას კი ანიშნავს. და ჩემი კლუბის წევრმა გეგმაში ადგინა. დახაზა ნახაზი კლუბის წევრებმა თუ როგორ უნდა განეთავსებიათ, სად უნდა განეთავსებიათ, ანუ ბაღჩა გააკეთეს. და ამაში მარტო მათემატიკის კლუბი კი არა. მასწავლებლებიც ჩაერთვენ. მაგალითად, გაგიკვირდებათ და ქართულის მასწავლებელიც ისე კარგად ჩაგვერთო ამაში და თვითონ წეხან ქალბატონი ინგა ვახსენე, ასევე ხელოვნების მასწავლებელი, მეორე მათემატიკის მასწავლებელი, მთელი სკოლა იყო ჩართული ამ, როდესაც იმას სქემას ვაკეთებდით. ანუ ინტეგრირება კლუბში საგნების ძალიან გამოსადეგი და კარგი არის. მებაღეობა კვადრატში. როდესაც დაწყებითი ბავშვებს ვასწავლებთ მეტრიული ფიგურები და პარალელურად ეზოში ვმუშაობთ, ხო?
გადავწყვეტეთ, რომ კვადრატის ფორმით მოედანი მოვნიშნეთ, თვითონ გადაზომეთ, თვითონ შემდეგ რაღაც მართკუთხედის ფორმის ისინი რგო წრის ფორმის ისინი ამოჭრეს. აი ასეთი ასეთნაირად ვაკავშირებ და პრაქტიკულად რაღაცნაირად საგნობრივი კავშირებ. მადლობათ. გამოგვეხმაურებიან ალბათ პედაგოგები, მე ახლა ვერ ვიხსენებ წინა შეხვედრაზე, როცა გეოგრაფებთან იყო შეხვედრა, მსგავსი ტიპის ინფორმაცია მოვისმინე, რომელიღაც მასწავლებელი ამბობდა აი გამოყვანას სპეციალური ჯიშების და აი დაგეხმარებოდა, ზუსტად ვერ ვიხსენებ, იმედი ამ ჩანაწერს ნახავს თუ არ გესწრება ეს პედაგოგი და გამოგვეხმაურება თუ არა, და მე მგონი ბევრი პედაგოგი, რომელიც ამ კუთხით მუშაობს, აუცილებლად მოისმენს ამ შეხვედრის მესიჯებს, ასე რომ ვთქვა, და ერთმანეთს დაუკავშირდებით. ქალბატონი ინეზა გისმენთ. მოგესალმებით. იმდენას ვიყავი ჩუმად, გონი ხმა აღარ მემორჩილება. მოგესალმებით და რა თქმა უნდა მადლობელი ვარ გისმენთ. მე შეიძლება გაგეცინოთ, გარდა იმისა რომ სკოლაში მუშაობ ჟურნალისტი ვარ და აქვე ბატონ როლანდ ხოჯანაშვილს ხედავ, ხელი აქვს აწეული ჩემში. ერთი გამომცემლობის ჟურნალისტები ვართ, მე ინგა ვარ ჯაყელი, ბატონო როლანდ. ეს უბრალოდ ოფიციალური სახელი და გვარი ვარ აქ დაფიქსირებული და ანუ ორი სახელი, ორი გვარი? ხო, არა, რა ვიცი, ჟურნალისტიკაში ეგრე ვარ შეძენილი გვარით და სახელით. სახელი ჩემია პრინციპში ინგა მქვია. მოკლედ, რითი თქმა უნდა, თურმე დიდი ხანია კლუბურ მუშაობას ვეწევი და თქვენ მიმახვედრეთ ახლა ამის შესახებ და რატო. აი იგივე მე ჟურნალისტობიდან გამომდინარე, ჩემი ბავშვები ძალიან ხშირად ვიყენებ სხვადასხვა კვლევაში, რომელიც მე ჟურნალისტის სჭირდება და რადიოსის სჭირდება, რომ ინფორმაცია მივაწოდო. წერენ საოცარ მასალებს, მე თვითონ არჩევენ სურათებს და ერთად ქნით სასკოლო თემაზე შექმნენ ძალიან ბევრ მასალას და დაახლოებით 4-5 წელიწადი ჩვენ სკოლაში გაზეთს გამოუცემდით, სადაც საკმაოდ საინტერესო და დიდი ისტორია, სუბავშვები წერდნენ ამ სტატიებს, რა თქმა უნდა ჩვენ ერთად ვერება ხმარებოდი და უსწორებდი და ის რა ქვია, ნუ ახლა ფინანსების გამო შეწყდა ის და უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ გონი უნდა გავაფორმო მეც კლუბი და საკმაოდ საინტერესოა. თან უცხოენის პედაგოგი ვარ და ჩვენ ერთი ორი ბავშვი დავასაქმე კიდევაც ჩარშან ჩემი მეგობრების იმითი, რომ აი უცხოენ მასებრულ დაგვეხმარიო რა, აი უცხო რენაზე, კერძოდ რუსულად, მათ ამზადებინებდით გიდების მოკლე პროგრამას და მიდიოდნენ მეგრე და რუსულენოვან ტურისტებთან მუშაობდნენ საკმაოდ საინტერესო და აბსოლუტურად არცერთ არ გამიფორმებ ამის თქმა მინდა და მგონი მიმახვედრეთ, რომ ეს უნდა გავაკეთო. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა პირიქით თქვენ უღმესი. ბატონო როლანდ, ჩართეთ მიკროფონი და მოგესალმებით ჩვენ საქართველოდან თქვენ კიდე. მოგესალმებით, იმედია ჩვენ ხა ისმის. ისმის კი. მოგესალმებით. ალბათ ქალბატონი ინგა ჯაყელს, ანუ ქალბატონი ნეზას მოგესალმებით, ჩვენ ერთ დიდ ჰოლდინგში ვმუშაობთ ორთავე. ქალბატონო ინეზა, მოდი ესე გეტყვით, რადგანაც პედაგოგებში ვართ ახლა და არა ჟურნალისტებში. მინდა გეტყვით. ოღონდ თქვენ მაინც უნდა მეძახეთ ინეზას. ინესა მქვია და რატო დამიმახინჯე სახელი, ასე არ გიცი და ვერ ვაგენინებს. სხვა სახელია და ინგა ვარ მაინც. არ კარგი. დამიძახეთ უკან არ მოვიდა ინეზაზე. არ მაქს ეს გაგაცნობერ. სხვათა შორის მინდა გითხოთ, რომ ხშირად უთხრობს ჩემს არაერთ კითხვებს, რომ ინგა ჯაყელი და შენ ერთი დაიჯერე ხუახავთ თუ რაღაც ერთ-ერთსაც და კარგადოთ, რა ვიცი ხოლმე. გინდა თქვენ კომპლიმენტად ჩატარდეთ, გინდა ჩემ კომპლიმენტად ისურვებდეთ, მე ჩემ კომპლიმენტად ხვი. გაიხარეთ. ვაი გივედოთ წერის სტილით და. მოკლედ მინდა გითხოთ. კოლეგებო, გამორჩეთ მეპი ძალიან გთხოვთ. ბატონ როლანდს ჩაურთოთ მიკროფონი. ჩართეთ ბატონ როლანდს, გისმენთ. კი ბატონო, ჩემი ხმა იმედია დაგიბრუნდათ. მოგესალმებით ყველას ერთობლივად და მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი ხათუნას მიერ გაწეული თემანდელი ვებინარი, თუ რაც ქვია, ხა კიდე ინფორმაციის გაზიარება თუ გამოცდილების ძალიან მნიშვნელოვანია.
იმიტომ რომ კლუბური მუშაობა არა მარტო თქვენი პორტფოლიოს ძალიან კარგი შტრიხია, არამედ ბავშვებისათვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არაფორმალურ გარემოში ხშირად გაცილებით უფრო უკეთესად სწავლობენ იმ საკითხთა ტიპოლოგიას, რაც ჩვენს ეგრევს ევალდებულებათ. ფორცდებით თიანეთიდან იყო ერთ-ერთი პედაგოგი, რომელსაც აქვს კარგი პრაქტიკა მემცენარეობასთან დაკავშირებით. აი ასე უსმენდი და მე მგონი თიანეთი იყო, არ მიშლება იმედია თუ არა და მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. და მინდა უთხრა მას, რომ მეწარმეობა როგორც ასეთი გამჭოლი პრიორიტეტი, ან გამჭოლი კომპეტენცია, რომელიც სასწავლო გეგმის მიხედვით და ძალიან კარგი რომ ესეთი საქმიანობა წამოიწეს სკოლაში, მით უმეტეს რომ ეს არ არის თქვა რომელიმე ერთი ვიწრო საგნისთვის, ერთი საგნის ვიწრო მიმართულება, შეუძლია თუ ბევრი პედაგოგი ჩაერთოს და თუნდაც ბუნების ცოდნეობის თუნდაც ეგიონიკა შეიძლება იყოს თუნდაც ქართული, იმიტომ რომ ახლა ამ წუთში არ მინდა თავი მოგაბეზოთ სხვა ინფორმაციის მოწოდებით. თუნდაც ის რომ ბავშვებმა ისწავლონ სამეცნიერო შემეცნებითი ტექსტის შექმნა ზუსტად იმ საქმიანობის საფუძველზე, რასაც ისინი თქვათ ამ კლუბის მუშაობის შემთხვევაში განახორციელებენ, ეს არ არის ცოტა რამე. ანუ ენობრივი კომპეტენციებს სწავლობენ, სამეწარმეო საქმიანობას, თუნდაც ბუნებისმეტყველების ძალიან დეტალს და ასე შემდეგ. მოკლედ ერთი სიტყვით მინდა წარმატებები გისურვოთ. ინიციატივაც მე მგონი სწორად გავიგე, რომ კლუბური მუშაობისათვის ალბათ ცალკე გვექნება პედაგოგებს ერთმანეთისთვის ინფორმაციის გაზიარების საშუალება. აი თუნდაც ის რომ ქალბატონი ხათუნა ამბობს და აკეთებს ძალიან ბევრ ამას, მათ შორის საერთაშორისო პროექტებს ინგლისურ ენაზე ქართველი და არაქართველი მოსწავლეებისათვის მათემატიკის გაუკვეთილი ჩატარება, ეს არ ნიშნავს მხოლოდ მათემატიკის სწავლებას, კომუნიკაციის უნარს, აღმავლობის შემოქმედებით უნარს, ლინგვისტურ უნარებს და ასე შემდეგ. მოკლედ ბევრი რამის კეთება შეიძლება და კლუბური მუშაობა ვცადოთ რომ რაც შეიძლება მეტი კოლეგა ჩვენი სკოლიდან თუ არა მარტო ჩვენი სკოლიდან იქნას ჩართული. ეს ძალიან ძალიან დაგვეხმარება, ასწვის რთული ამ ყველაფრის გაფორმება და მისი თქვა პორტფოლიოში სათანადო ფორმით შეტანა. ძალიან მინდა რომ ბევრმა პედაგოგმა ეს ყველაფერი თავისი კარგი кейსისათვის შემოინახოს და ბავშვებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა მარტო იმიტომ რომ აუცილებლად 360 გრადუსი და კლუბის დროს კლუბურ მუშაობას აუცილებლად გადახედავენ და ასე შემდეგ, ბავშვებისათვის არის მნიშვნელოვანი. ანუ ამას არ ვაკეთებ მხოლოდ კარიერული წესისთვის, ვაკეთებ უფრო მეტად იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ბავშვებს ეხმარება და ჩვენს პრაქტიკას უფრო ხალისიანს და კარგს ხდის. და ახლა ერთი პატარა ინიციატივა გავაშე, რომ ქალბატონ ხათუნას ყავს ძალიან კარგი მოსწავლეები, რომლებიც სკოლის დონეზეც და სკოლის იქით ძალიან ასახელებენ ხოლმე და აი თუნდაც პატარა ჩანჩიკა მაგალითად და ის თქვენი მათემატიკის ოლიმპიადაში საკმაოდ წარმატებული გოგონაც ქალბატონ ხათუნას შეიძლება ალბათ თუკი ნატალია დაფრთხდება და მე მგონი არ გვეცოს გამოვიდნენ და ისაუბრონ ზოგადად მათემატიკაზე, ატომ უყვართ, როგორ შეუყვართ, რა არის მარკივიგზები იმისათვის, რომ მათემატიკასთან ახლოს მივიდნენ. ესე გამოდის ხანდახან, რომ ეს მოტივირებული პედაგოგთა კლუბი არის ჩვენი წარმატებების გამოფენის საშუალება, რაც ყველა ძალიან კარგია, მაგრამ ამერწმენს, რომ ჩვენი მოსწავლეების წარმატება უფრო უკეთესად ღაღადებს ჩვენზე, ვიდრე საკუთრივ ჩვენ რო ვილაპარაკებთ. და მოკლედ ქალბატონ ხათუნას და ქალბატონ ნატალიას პირდაპირ ვთხოვა ესე საჯაროდ, იქნებდა ერთი დღე მაინც დაუთმონ წარმატებულ მათემატიკოს ბავშვებს, რომ ზუსტად ბავშვებამდე მივიდეს ეს ყველაფერი სწორა და კარგად, რომ აი თურმე მათთვის აღიერება არ არის რთული, რომ თურმე უფროსები გვისმენენ, თურმე უფროსებისთვის მნიშვნელოვანი ხალხი ვართ და ასე შემდეგ. მოკლედ აი ხო მეტი ამ შემთხვევაში ძალიან დაუგეგმოვათ შემოგეჭერით. ხვალეს აღამოდან აუცილებლად საქართველოსში ვარ და აუცილებლად ფუნქციურ წერაზე მოტივირებულებში აუცილებლად ჩავატარებ ვებინარს, ერთი დაგჭირდება თუ მეტი აუცილებლად დაგიდგებით გვერდით და მოკლედ რა ისე გავაწყვეტოთ ერთმანეთს და წავიდეთ წარმატებებისკენ ერთად. მიხარია რომ ხათუნა ჩემი მეგობარია, როგორც ქალბატონი ნატალია და რაც უფრო მეტი ბედნიერი პედაგოგი ვიქნებით საქართველოსში, მით უფრო მეტი ბედნიერი თაობა წამოვა ჩვენსავე სამშობლოში და ბედნიერი ბავშვები ქნიან კარგ სახელმწიფოს. ზაფხულზე ესპანეთიდან ჩამოვიყვან ალბათ ქალბატონ ხათუნა პატარა ქართველებს ან სამი ან ხუთი ბავშვი უნდა ჩამოვიყვანო ერთი კვირით.
და იმედი მაქვს რომ მოახერხებთ მათთან შეხვედრას თქვენ და თუნდაც რბილად და ქართული ქართულად მათემატიკის 1-2 გაგვეკილით რომ შესთავაზოთ ისე არაფორმალურ გარემოში იმიტომ რომ ამათ აქ არაკლია სწავლება და ესპანეთის სკოლები არ არის სუდი ზოგადად ყველა ხალისით და ისე დიდიც პატარაც მაგრამ აი მშობლიურ მხარეში ძალიან მომდათ და ძალიან მიემაყება რომ ამ ბავშვებს შეუძლიათ ყველგან შექმნა პატარა საქართველო და მოდით ჩვენც პატარა რაღაც გავუკეთოთ ქართულმა პედაგოგებმა როდესაც ჩამოვლენ ესპანეთში დაბადებული პატარა ქართველები წარმოტებებს გისურვებთ ყველა თქვენგანს ქართული ენასა და ლიტერატურაში მე შემიძლია ჩავწვითო მე პედაგოგების დასახმარება და ხარდასაჭერად ერთგვარი გეგმა რომელიც მოეხმარება კლუბური მუშაობის დაგეგმვაში და ეცადეთ რომ სკოლა ჩორისი კავშირები ქონდეთ ძალიან მნიშვნელოვნად ყველა საგანს და არამარტო ქართულს არამარტო მათემატიკას და ინგლისურს თუ რა მნიშვნელობა აქვს რაც შეიძლება გლობალურად და ინტეგრირებულად უნდა შეხვდეთ საგნების სწავლებას და დაინახოთ ბავშვებმა რომ აი ეს საგნის ზოლურიებული ცოდნა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი რამდენადაც ცხოვრებისეულ კონტექსტში მათი დანახვა და აი ეს ერთ მთლიან ორგანიზმად კარგი გლობალური ცოდნის მიწოდება მადლობა ყურადღებისათვის და მოკლედ აი ეს გუნდი რომელიც ნელ-ნელა ვქმნით კარგ ატმოსფეროს მოტივირებულ პედაგოგთა კლუბში კიდევ უფრო გაიზრდება და დამერწმუნეთ რომ ერთი წელს თავზე ეს კლუბი იქნება გაცილებით უფრო ძლიერი ჩვენ გვყავს ორი უგვიგინო დედოფალი ამ კლუბში ქალბატონი ნატალია და ქალბატონი მზია თუ გინდა გვირგვინებსაც დავამზადებინეთ კაცო არ არის პრობლემა მაგრამ გონი ამათვის თავარი გვირგვინი და თავარი ბედნიერება ის არის რომ ჩვენ ერთმანეთს ხარს უჭერთ წარმატებების ფორმულების მიღებასა და გაზიარებაში დროებით დაგემშვიდობებით ახლა დიდი მადლობა ბატონო რონად ნამდვილად არ გელოდით თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია და ყველა მასწავლებლისთვის მადლობა იმ ინიციატივისთვის რაც თქვენ ახლა გააჟღერეთ და აუცილებლად გავაკეთეთ თქვენ ხო ჩვენი გზამკვლევი ხართ წარმატებებს გისურვებთ მადლობა. მადლობა ძალიან დიდი. მართლა არ გელოდით, ვიცით რომ არ იმყოფებით საქართველოში და დატვირთული გრაფიკი გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით და მოგვისმინეთ და თქვენი პოზიცია გააჟღერეთ. მე მგონი აღარა გვაქვს ხელი აწეული ჩემთან არჩას, ხათუნა შენთან ხო არჩას? არა, არა, არჩას. დავტვირთოთ და პედაგოგების მიმოწერებსაც გადავხედოთ. ბევრი პედაგოგი ითხოვს, რომ ერთმანეთს დაუკავშირდნენ საგნობრივი მიმართულებით, თუნდაც შეიძლება საგნობრივად არ იყოს, მაგრამ მაინც კლუბური მუშაობა ისეთია, როგორც ქალბატონმა ხათუნამ და ჩვენმა მეგობრებმა აღნიშნეს, ანუ ერთმანეთთან მჭიდრო კავშირშია სხვადასხვა საგნები და შეიძლება გამოგვადგეს ერთმანეთის მადლობა საინტერესო შეხვედრისათვის. Ну, მე მინდა გადავავლო თვალი და შეკითხვა არ გამოგრჩეს. Раიმე, ამასთან დაკავშირებით, მე მგონი შეკითხვა არ ფიქსირდება. Убралот სურვილები არის და ერთმანეთთან დაკავშირების ერთ-ერთი გუნდიდან ამბობს, მე მგონი, ქალბატონო ნატალია, მუსიკისო პედაგოგი ვარო. მე მყავს სკოლაში მუსიკის პედაგოგი ქალბატონი მეგიჭანტურია, რომლის სტატიაც არის ახალ განათლებაში, შეგიძლიათ ისიც ნახოთ. თუ საჭიროდ ჩათვლით და თუ გინდათ, მე დაგაკავშირებთ ქალბატონ მეგის, ვის მუსიკის მასწავლებელი არა, ძალიან ბევრი წარმატებები აქვს მიღწეული და ქალბატონ ნინო არის მე მგონი გურჯაანიდან, დამიკავშირდით ქალბატონო ნინო და მე დაგაკავშირებთ ერთ ძალიან კარგ მუსიკის მასწავლებელს. მე ვისაც ვიცნო. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. კოლეგებო, მე მგონი ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა. კივი იწერება, ჩანაწერი იქნება აუცილებლად. შემოვედი გვიანო ქალბატონი წერს და ჩანაწერი აუცილებლად აიტვირთება და გავაზიარებთ ჩვენი
YouTube arhis links, sadats qvela chveni chanatseri absoluturat gantavsebuli. Ughrmesi madloba minda gadaukhado Kalbaton Khatunas am im initsiativistvis rats gaashghera da ris gamodat shekvriba es masstavleblebi. Საინტერესო მნიშვნელოვანი აქტივობა არის, რომელიც აუცილებლად ჭირდებათ ჩვენ მოსწავლეებს. Da, im vimedovne prom ak dasmuli sakitkhebi da survilebi rats gamoikveta ikneba upro shesrulebadi da ertmanets da ukavshirdebit mchidro urtiertobas davamqarebt ertmanetdan saintereso'ts ki aris ქვეყნის ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში სადღაც ჩვენ ვიცით იმელება დასაკარგავში ასე რომ ვთქვათ ერთმანეთის დაკავშირება და მოსწავლეების მუშაობის გაერთიანება ასე რომ ვთქვათ და მინდა ყველას გისურვოთ წარმატებები ქალბატონ ხათუნას ყველას თქვენ მსმენელებს და ვინც ჩანაწერსაც მოსმენს იმედია ეს შეხვედრა იქნება კიდევ ერთი წარმატებული ჩავრთავ მიკროფონებს ხათუნა ისაუბრე დანარჩენებსაც ჩავრთავ რომ არ გამოგვჩეს რაიმე ისეთი მადლობა თქვენ ქალბატონო ნატალია ქალბატონ მზიას ცოტა ინტერნეტის პრობლემა შეექმნა აა და 4 წელია გიცნობთ და რა ვიცი ჯერ თქვენს ჯგუფში რაც გაჟღერებულა თუ რაიმე შეკითხვა ყოფილა არც ერთი არ იყო ისეთი რომ ცდარი ყოფილიყოს თუ რა გზა აინტერესებს მასწავლებელს რა აინტერესებს როდესაც თქვენ რეკომენდაციებს გასცემთ ამა თუ იმ საკითხზე ყოველთვის 100 ჯერ ამოწმებთ და ისე აძლევთ უკავშირს მასწავლებლებს რისთვისაც დიდი მადლობა ვენ ორთავეს ვენს ჯგუფს და ყველას ვინც დღეს მომისმინა ჩემი აზრი ასე თუ ისე გაითვალისწინა ბევრი რაიმე თქვენგან გავიგე ბევრი წარმატებული მასწავლებელი მესწრებოდა რისთვისაც მადლობა თქვენ ყველას და რა ვიცი იმედია შემდეგაც ჩაგერთვებით თქვენ თუ არა სხვა ჯგუფს კიდე მაქვს დაგეგმილი რომ რამოდენიმე შეხვედრა ჩაუტარო მათემატიკის მასწავლებლებს ეხლა რა თქმა უნდა გამოცდაზე გადიან ბევრი დამწყები მასწავლებელია მაძიებელი და ვფიქრობ პირველ მეექვსე მათემატიკას და ასევე მეშვიდე მე-12-ეს ანუ რომელი ჯგუფიც უფრო სწრაფად შეგროვდება და იქნება მასწავლებლები აუცილებლად ჩემს მთელ ენერგიას ჩავდებ რომ დავეხმარო მასწავლებლებს სხვადასხვა კუთხიდან და ჩემი მხარდაჭერა ყოველთვის ექნება მაღალმთიან რეგიონებს და სოფლის მასწავლებლებს ათონა ითხოვენ თქვენ ტელეფონის ნომრებს ვიდრე გააჟღერებდე სხვათაშორის მანამდე იცხოვდნენ ამ მარტო ამისთვის არა და ჩატში დაუწერეთ თქვენი კოორდინატები. უღმესი მადლობა და წარმატება მინდა გისურვოთ ყველას. ხათუნა მართლაც მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ არ გქონდა კლუბურ მუშაობაზე ნამდვილად დაგეგმილი შეხვედრა, ეს ხათუნას ინიციატივა იყო და მართლაც საჭირო და მნიშვნელოვანი აქტივობა არის. რაც შეეხება ხვალინდელ შეხვედრას, მზია დაანონსებს, ხვალ უნდა გქონდეს შეხვედრა ქალბატონ რუსაგონაშვილთან, კერძოდ კვლევასთან დაკავშირებით. ხუთშაბათს გვექნება კიდე შეხვედრა, სამშაბათსაც იგეგმება, მაგრამ ამ წუთას მიმდინარეობს მოლაპარაკება და ეტაპობრივად გავა იმ ინფორმაციას, რასაც მოვიპოვებთ, რასაც დავგეგმოთ, როგორც ყოველთვის ჩვენი Facebook ჯგუფში და აქაც Teams-ის მოტივირებულ პედაგოგთა ჯგუფში გავაშღერებთ. მადლობა, წარმატებები და შეიძლება. დიახ, გისმენთ? ა მე პირველადვე ესწრები თქვენს გადაცემას, ძალიან მომეწონა და არ ვიცი, უცებ კომპიუტერი ჩართული მქონდა, შემოვიდა თქვენთან და დიდი ინტერესით მოვისმინე ძალიან. მესამუნა მითა კარგად გავერ გვეჯერ ერთი გამოცდა ჩასაბარები მაქვს რომ გავხდე უფრო სიმასწავლებელი და დიდი ენერგიით თქვენ შემოქმედებას დავაკვირდები და არც ვინმეზე ნაკლები ვიქნები მე მექნება ჯერ რომ გამოცდა ჩასაბარები მაქვს თქვენს გადაცემებს დავესწრო და იგი ვქნა
უკაცრავად ხო რომელსაცა იქნება ჩანიშნული შეხვედრა დაანონსებენ ალბათ ჯგუფში იქნება. ვი არის მის ნატალია თქვენი ჩატო. კაცრავად მიკროფონი გამორთე ცოტა ყელის პრობლემა მაქვს და იმედი არ შეგიშალეთ ხელი. მსვლელობის დროს შეხვედრის მსვლელობის დროს ზიად ადებს აუცილებლად ინფორმაცია სავარაუდოდ ისევ როგორც ყოველთვის 7 საათისთვის თუმცა არ მინდა შეგიყვანოთ შეცდომაში აუცილებლად დღეს მოდის ჩემი ხმა? აი კი კი მზია შემოხვედი როგორც იქნა პრობლემა გაქვს ხო კი ვთქვით მზია გისმენთ ხო თუ ის ან რაზე იყო საუბარი მე არ მისმოდა რუსას შეხვედრაზე ხვალინდელზე რომელსაც ზია და როგორ დავდებთ ახლა დავდებ ხო პოს მე ამ შეხვედრის დასრულებას ველოდებოდი რომ არა ერიოთ რა ერევათ მე მიხვდი რომ კი ერევათ და შედიან სხვა შეხვედრაზე და მე გწერენ პირაჩი და ეგ გავაჟღერე ზუსტად რომ ზია დადებს გვიან ამ შეხვედრის შესახებ თქვენის ნებართვით ახლა მადლობას გადაუხდი ხათუნას და დამსწრე კოლეგებს და შევაჩერებ შეხვედრის ჩანაწერს და ჩვენ გავაგზავნოთ შეკითხვები თუ გაქვთ ისეთი შეკითხვები რაც შეიძლება ყალინდელ ან დანარჩენ შეხვედრას ეთმობოდეს მადლობა დიდი